მშვიდობის საორშაბათ დილიდან საქმიან კვირას საქმიან დილასთან საქმიანი რესპონდენტები და თემებით ვიწყობ ტელევიზორზე. დღეიდან საქართველოსა და რუსეთს შორის პირდაპირ ფრენები შეწყვეტილია. საქართველოს-რუსეთს შორის ბოლო ავიარეისი ავიასანქციების ამოქმედებამდე აეროფლოტმა შეასრულა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განცხადებით, მთავრობა ტურისტული ემბარგოს საპასუხოდ კონკრეტულ გეგმას მიმდინარე კვირაში წარადგენს, თუ როგორ შეიძლება მინიმუმამდე იყოს დაყვანილი რუსეთის მიერ დაწესებული ავიასანქციების გავლენა ქართულ ბიზნესზე. გეგმა, რომელიც მთავრობამ უნდა წარადგინოს, იმ შეხვედრებზე მიღებულ ინფორმაციას დაეფუძნება, რაც ბოლო 2 კვირის განმავლობაში იმართებოდა. მათ შორის გასული კვირის მიწურულს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად კახეთში ტურიზმისა და აგროსექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მნიშვნელოვანია ტრადიციული ბაზრების შენარჩუნება. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა კი აღნიშნა, რომ ღვინოსთან დაკავშირებით ჯერჯერობით სახეზე არ გვაქვს ემბარგო და დიდი იმედი აქვს, რომ პროგრესი შენარჩუნებული იქნება. ლევან დავითაშვილმა ასევე შეხვედრისას თქვა, რომ ბაზრის დივერსიფიკაცია ხელისუფლების პრიორიტეტული მიმართულებაა და ამ მხრივ კონკრეტული ქმედებებიც ხორციელდება. საინტერესო კვირა უნდა იყოს სამუშაო კვირის მიწურულს ბათუმში აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველი საინვესტიციო ფორუმი გაიმართება. ევროკავშირის DGS დირექტივასთან დაახლოების მიზნით კი ფინანსთა სამინისტრო ცვლილებებს გეგმავს და პროექტთან დაკავშირებით რეკომენდაციების გადაგზავნას თავაზობს დაინტერესებულ საზოგადოებას. რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 2020 წლისათვის 24 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაა დაგეგმილი. ანაკლის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი დამფუძნებლის ბადრი ჯაფარიძის განცხადებით, პორტის მშენებლობაზე ტენდერში გამარჯვებული კომპანია ერთ კვირაში გამოცხადდება. მან თქვა, რომ ანაკლის პორტის მშენებლობა არ შეჩერდება. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, კახეთის გზატკეცილზე ფეხსაცმლის ქარხანა ისნის მიმდებარედ შპს T და K რესტორნებისათვის მაკდონალდსის რიგით მე-16 რესტორანი აშენდება. ქართული ხორბლის კულტურას სახელმწიფო იუნესკოს არამატერიალური მემკვიდრეობის მსოფლიო გადაუდებელი დაცვის საჭიროების მქონე ნუსხაში წარადგენს. ხასიან ქართული ხორბლის კულტურის იუნესკოს არამატერიალური მემკვიდრეობის მსოფლიო გადაუდებელი დაცვის საჭიროების მქონე ნუსხაში შეტანისათვის გარკვეული მოთხოვნების შესრულების საკითხი განხილვის რეჟიმშია და სტატუსსაც იმედია მალე მივიღებთ. საქართველოში ხორბლის 14 სახეობა და 188 სახესხვაობა დაფიქსირებულია, რაც ასეთი მცირე ფართობის მქონე ქვეყნისათვის უჩვეულო რაოდენობა, ეს კი აღიარებას ნამდვილად იმსახურებს. დილა მშვიდობისა, ხორბლის თემასაც მიუბრუნდებით აუცილებლად სტუმართან ერთად რამდენიმე წუთში იუნესკოსაც ოღონდ სხვა მიმართულებით, თუმცა ორშაბათ დილის განწყობისათვის ჯერ საქართველოს უსტატუსო ელჩის და თითოეული ჩვენგანისათვის საამაყო გოგოს ხატია ბუნიათიშვილის მორიგი პერფორმანსი უნდა განახოთ, როგორ ააცეკვა ქართულად პიანისტმა 5 ცეზარის მფლობელი მსახიობი გიომ გალიენი და ცნობილი ფრანგი ტელეწამყვანი ანა სოფი ლაპიქსი. Oui, mais attendez, géorgien alors. Et le géorgien, mais oui, parce que excusez-moi. Ouais. Guillaume, vous parlez non, mais moi, en géorgien aussi, non? Gagmi Marjo, c'est. Gagmi Marjo, le géorgien, c'est l'amour pour moi. Mais oui, Khachapuri. Khachapuri, Didi Manlop, Nathalie Mama, et non, mais je sais rien en géorgien. La danse, la danse. Tu danses? Vous dansez avec moi. Je vais vous montrer. Les femmes, c'est très simple, c'est des tout petits pas, et c'est comme ça. C'est des tout petits pas très rapides. Et les hommes? Les hommes, c'est quoi? Une des chansons les plus connues de Géorgie.
ახლა ეს არის პირდაპირ და საუკეთესო რეკლამა ქვეყნისათვის, როცა ასეთი წარმატებული ხელოვანი ფრანსორის პირდაპირ ეთერში პრაიმ ტაიმში მთელ საფრანგეთს მართვის ნაცნობი თუ სრულიად უცნობი ქვეყნის ამბავს აცნობს და ასე მინიმუმ საქართველოს შესახებ მეტის გასაგებად დააგუგლინებს მაინც ისტორიას ჯორჯიას შესახებ. მეორე სტუმრობაც უნდა დაგეგმონ და ზოგმა მასპინძლობისათვის ბევრი უნდა გავიღოთ კიდეც. ამაში გასავარჯიშებლები ვართ და მთავარია არ ვიზარმაცოთ, თან ახლა კარგი დრო გვაქვს ამისათვის, ვისაც არ უნდა ძალით ხომ ვერ ჩამოვიყვან და ვისაც სურვილი ექნება გაატაროს ზაფხული საქართველოში უსაფრთხო ქვეყანას დავახუტებთ გამართული სერვისით და იმედიან მშვიდობითაც. უარის მთქმელებზე და ამის გავლენებზე რიცხვებში ბევრს ვსაუბრობთ. საერთაშორისო სააგენტოების ანალიტიკაც გადაცანით და ადგილობრივი კვლევებიც ბევრი განახლდა. TBC კვლევის მოხდებით მაგალითად გლობალური ზრდის პროგნოზები შემცირებული არის. დოლარი შედარებით დასუსტდა და გაიზარდა განვითარებადი ქვეყნის მიმზიდველობა. მაისის ეკონომიკის ზრდამ კი ამ ანგარიშის მიხედვით ქვეყანაში 4.7% შეადგინა. ერთჯერადი ფაქტორებით ექსპორტი და სამშენებლო სექტორები სუსტი უნდა იყოს. ტურიზმისა და გზავნილების ზრდის ტემპი კი მაღალი არის. ასევე ძლიერი იყო ფისკალური სტიმული და შეინიშნებოდა საკრედიტო აქტივობის ზრდის ტემპის დასტაბილურება, აღნიშნავს TBC ბანკი. იქვე მითითებულია, რომ ძლიერი ფისკალური სტიმულის მიუხედავად საგარეო ბალანსი უმჯობესდება. ივნისში თურქეთიდან ვიზიტორების მკვეთრი მატება აღინიშნებოდა, რუსეთიდან ტურისტული შემოდინებების განახევრების შემთხვევაშიც კი მომდევნო 12 თვეში ამ მოკვლევის მიხედვით ტურისტული შემოდინების ზრდა დაბალი, თუმცა მაინც პოზიტიური უნდა იყოს. 2019 წლის მაისამდე, როდესაც ტურისტების მატება რუსეთის გადამწყვეტი წვრილის გამო 18%-მდე გაიზარდა, ტურიზმის ზრდის ტემპი საკმაოდ ზომიერი ფიქსირდებოდა. ლარის გაცვლით კურსს რაც შეეხება რუსეთთან საჰაერო მიმოსვლებისა და ღვინის ექსპორტის ნაწილის შეზღუდვების გაჟღერებამდეც არაერთი შეფასებით ის გაუფასურებული იყო. საბაზო სცენარის მიხედვით ლარის გამყარება მოსალოდნელი და ამის არგუმენტებიც TBC-ს მოყვანილი აქვს. პირველ რიგში ის, რომ დაახლოებით $200 მილიონიანი წმინდა დანაკარგი შემოდინებებში მომდევნო 12 თვის განმავლობაში არ არის ის თანხა, რაც საგარეო დისბალანსს გამოიწვევს. საგარეო ბალანსი მაინც დადებითი, თუმცა უფრო ზომიერი იქნება. ამასთან ლარის არსებული რეალური ეფექტური კურსის პირობებში მნიშვნელოვნად იზრდება ინფლაციის რისკებიც. არსებული შეფასებით ევროდოლარის მიმართ სხვა მნიშვნელოვანი რეგიონული ვალუტებისა და სასაქონლო ფასების სტაბილურობის პირობებში 5%-მდე ინფლაციის მისაღწევა დოლარი ლარის გაცვლითი კურსი 2.70-მდე მყარი უნდა იყოს, აღნიშნავს TBC. რაც შეეხება ეკონომიკის ზრდას და პროგნოზს ამ მხრივ, რუსეთიდან ტურისტული შემოდინებების განახევრების შემთხვევაშიც კი მომდევნო 12 თვეში 4%-იანი ზრდა რეალისტური დაშვებაა ანგარიშის თანახმად. 2019 და 2020 წლებისათვის 4%-ზე მცირედით მეტ ზრდასაც გულისხმობს პროგნოზი, რომელიც TBC-მ დადო მეტი და კიდევ უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ. აუცილებლად უნდა ვიპოვოთ რესურსი ეკონომიკის გასაუმჯობესებლად სხვა მიმართულებებიდან. რუსი ტურისტების ერთი ხელისმოსმით ჩანაცვლებას რომ ვერ შევძლებთ, ეს ფაქტია. სხვა მიმართულებებით კი შეგვიძლია რომ გავაქტიურდეთ. უცხოური ინვესტიციების გაზრდაზე მობილიზდეთ, მაგალითად გასაყიდად გამზადებულ ინფრასტრუქტურას ინვესტორი უფრო პროაქტიულად მოუძებნოთ, მეტი უცხოელი პარტნიორი შევიძინოთ და ასე შემდეგ. დააველოდოთ, იქნებ იყოს კიდეც საინტერესო გეგმა მთავრობისაგან, რომელიც ამ კვირაში ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებიდან მხოლოდ 3 კვირის შემდეგ ისიც ჯერ მხოლოდ ველოდებით ანტიკრიზისული გეგმა უნდა გაგვეცნონ, რომელსაც სავარაუდოდ კვირის ბოლომდე წარმოგვიდგენენ. მაგრამ ნახოთ, ეს შეეხება მხოლოდ ტურიზმს თუ ზოგადად ეკონომიკას. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა თქვა, რომ მთავრობა კონკრეტულ გეგმას უკვე მიმდინარე კვირაში წარადგენს, თუ როგორ შეიძლება, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი რუსეთის მიერ დაწესებული ავიასანქციების გავლენაზე ქართულ ბიზნესზე შედარებით ჩანაცვლება. ქრუიშვილმა ისიც თქვა, რომ საქართველოსთვის განსაზღვრული იყო წელს რუსეთიდან 1.700.000 ტურისტის შემოსვლა და 6 თვის მონაცემებით უკვე 700.000-მდე ტურისტს უმასპინძლებთ. შესაბამისად, თუ დავუშვებთ, რომ საქართველოში ტურისტული ვიზიტები რუსეთიდან საერთოდ აღარ განხორციელდება, ქვეყანაში მილიონი ტურისტი დაახლოებით 2 მილიარდი ლარი არის და ეს მოცულობის თანხა აღარ შემოვა. ქრუიშვილი რუსეთის მხრიდან ამ ქმედებებზეც საუბრობს, რასაც ჩვენი მეზობელი მიმართავს იმისთვის, რომ საქართველოში რუსეთის მოქალაქეები აღარ შემოვიდეს, ხოლო მათთვის, ვინც ჩამოვა 6 ყველაზე პოპულარული და დაცულ ტერიტორიაზე ზაფხულის ტურისტულ სეზონზე სექტემბრის ჩათვლით სამუშაო საათები გახანგრძლივებულია. ტურისტებს უფრო ხანგრძლივად მიიღებენ და განრიგით შეგიძლიათ ეკრანზე ნახოთ ის დაცული ტერიტორიები, რომლებიც უკვე წლებია მასპინძლობენ ტურისტებს არა მხოლოდ უცხოეთიდან, არამედ საქართველოშიც. მოკლედ ასე გადახედილი არის განრიგი. საქართველოში კი დავხვდებით ყველას დიდი სიხარულითაც და სრულიად მშვიდი და უსაფრთხო გარემოთი. მომავალს ხატია და მისნაირი პროფესიონალები შექმნიან, პროფესიონალები, ოღონდ
ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და არანაირად სხვა კონტექსტში, მით უმეტეს ამაზე ბევრი სასაუბრო შეიძლება იყოს გუშინდელი დღიდან გამომდინარე, მაგრამ პროფესიონალებზე ვსაუბრობთ. პროფესიონალები გვჭირდება ყველა სფეროში, ჟურნალისტიკაში სხვათა შორის და ისტორია და წარსული რომ საინტერესოა, ესეც არ მგონია საჭირო იყოს დილის ეთერიდან ამას ვიმეორებდეთ. ამ ისტორიას უბრალოდ დაფასება სჭირდება ხოლმე, კარგად გააზრება, მტერის და მოყვარის დანახვა და იმის შეძლებაც, რომ სხვებსაც გასაგებად და საინტერესოდ მოუყვოთ ამბები. იუნესკოზე დაგვერდით ამბებს, ხორბლის მერე მიუბრუნდებით. ყოველწლიურად იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტი არქეოლოგიური ძეგლების, არამატერიალური მემკვიდრეობისა და სხვა ფორმების მემკვიდრეობის სახით წარმოდგენილი მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის და მხარდაჭერისათვის იკრიბება ხოლმე და ყოველწლიური კომიტეტზე მსჯელობენ ამა თუ იმ ძეგლის მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანის თუ ამ ნუსხიდან ამოღების საკითხზე. წელს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის 53-მე სესია აზერბაიჯანის დედაქალაქში ბაქოში გაიმართა და რამდენიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უკვე მიიღეს. მათ შორის ახალი ძეგლები შეიტანეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში, რომელ ობიექტებზეა საუბარი, სად მდებარეობს ისინი, ამაზე მარიამ ადამიან მოგყვება. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სიას 5 ახალი ადგილი დაემატა. მათი გადანაწილება ქვეყნების მიხედვით ასეთია. ერთი მათგანი ინდოეთის ოკეანეში მდებარე არქიპელაგია, მეორე ისლანდიაში, მესამე ბრაზილიაში, მეოთხე იაპონიაში, ხოლო ბოლო ირაყში მდებარეობს. საუბარი კი დავიწყოთ პირველით. ინდოეთის ოკეანის შუაგულში მდებარე არქიპელაგი კროზე, ერგენელი, სემპოლი, ამსტერდამი და ასევე 79 სხვადასხვა სუბარქტიკული კუნძული საფრანგეთის ზღვის იქითა ტერიტორიად მოიხსენიება. თუმცა აქამდე არასდროს ყოფილა ის იუნესკოს ძეგლთა დაცვის სიაში, არა და ტერიტორია მართლაც უნიკალურია. შესაბამისად, დაცვასაც საჭიროებს. აქ უამრავი იშვიათი ჯიშის ცხოველი და ფრინველი ბინადრობს, მათ შორის საიმპერატორო პინგვინები, ალბატროსები და ზღვის ძუძუმწოვრები. თავად ტერიტორია კი 250.000 კვადრატულ კილომეტრზეა გადაჭიმული. კიდევ ერთი ბუნების ძეგლი, რომელიც აქამდე იუნესკოს სიაში არ სახელდებოდა, ისლანდიის ეროვნული პარკი, ვათნაიოკულია. ვულკანური რეგიონი ქვეყნის თითქმის 14%-ს ფარავს და აერთიანებს უზარმაზარ კლდეებს, მდინარეებს, მთებს, ჩანჩქერებსა და მყინვარებს. ტურისტებს აქ განსაკუთრებით გამოქვაბულები იზიდავთ, რომლებიც გაყინულია და გადანათებულია ცისფრად. თუმცა პარკში 10 მოქმედი ვულკანი მდებარეობს, ამიტომაც ტერიტორია ცნობილია ლავისგან შექმნილი ვულკანური მინდვრებითაც. კიდევ ერთი ობიექტი პარატი და ილჰა გრანდია ბრაზილიაში, რომელიც იუნესკოს ძეგლთა დაცვის სიაში დამატებულ 5 ახალ მიმართულებას შორის ერთადერთია, რომელსაც კულტურული ობიექტის სტატუსი აქვს მინიჭებული. ეს ტროპიკული ტერიტორიაა, სადაც ჰარმონიულად არის შერწყმული როგორც ეგზოტიკური ველური ბუნება, ასევე მე-18 საუკუნის ისტორია. რეგიონი ერთგვარი სამშობლოა ისეთი ცხოველებისთვის, როგორებიც არის იაგუარი, ლომები და იშვიათი ჯიშის თეთრი ფერის მაიმუნები. გარდა ამისა, ტერიტორია მნიშვნელოვან როლს ასრულებდა წლების განმავლობაში ოქროს ევროპაში შეტანისა და მონების ჩუმად გადაყვანის კუთხითაც. ჩვენი შემდეგი გაჩერება კი იაპონია და ანტიკური სამარხებია. ოსაკას პრეფექტურაში მდებარე 49 სამარხი მე-3-4 საუკუნით თარიღდება. სხვადასხვა ზომისა და ფორმის ბორცვები გარს ერტყმის დიდ სამარხს, რომელშიც იმპერატორი მინტოკუ განისვენებს. ტერიტორიის უნიკალურობისა და მისი დაცვის მიზნით კი წელს იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტმა ის ნუსხაში შეიტანა. და ბოლოს 8 წლიანი დავის შემდეგ მესოპოტამიაში მდებარე ბაბილონის ნაქალაქები ასევე მოხვდა იუნესკოს სიაში. ერაყში პოლიტიკური არასტაბილურობის გამო მას სერიოზული ზიანი მიადგა, თუმცა ახლა ობიექტზე სარესტავრაციო სამუშაოები მიმდინარეობს, ხოლო თავად ქალაქი ცნობილია დაკიდული ბაღებით, რაც მსოფლიოს 7 საოცრებათაგან ერთ-ერთია. ცხადია, ეს არ არის სრული ჩამონათვალი იმ ობიექტებისა, რომლებიც წელს დაემატა სიას. კომიტეტის მუშაობა 10 ივლისამდე გაგრძელდება და ამიტომაც ობიექტების რაოდენობაც შესაძლოა გაიზარდოს იუნესკოს ძეგლთა დაცვის სიაში. სულ რამდენიმე დღის წინ საბურთალოზე მიწისძვრა იყო. ეთერში ციგრძნობოდა ცხადად, მაგრამ ლევან თაღიაშვილი ვიდრე შემოგვიერთდება, ერთი სახალისო ვიდეო უნდა გაჩვენოთ. რა თქმა უნდა, 7 ბალიანი რყევისას როგორი რეაქცია გვექნებოდა ამ სტუდიაში, წინასწარ თავს ამაზე ვერ დავდებ, მაგრამ კოლეგები რომ კარგად შეჩინებულან, ამაზე გართობა მე მგონი შეიძლება. Here we're making sure that nothing is going to come down in the studio here. And it is going for quite a bit, everybody. It continues this is a very strong to rattle earthquake. pretty strong here. 8:21 here on the air. We're experiencing very strong shaking. Wow. I think we need to get under the desk. All right, we're going to go to break. We'll be right back after We'll be right this. back. Wow.
ლევან დილამ შვიდობისა, როგორი იქნებოდა შენი რეაქცია? საჭმელს გადავარჩენდი პირველს მეგობრები. მოდი ამ მშვიდობიანობის ჯამს ყოველ შემთხვევაში მიწისძვრისაგან დაცულად ყოფნისა საწვავის ფასებს გადავხედოთ ახლა ორშაბათს-დილიდან. გასულ კვირას ბენზინი გაწურდა და საინტერესო როგორი იყო საერთაშორისო ბაზრებზე ნედლი ნავთობის მდგომარეობა, როგორია საქართველოში სრული სურათი და ერთ კვირაში ყველა ნავთობკომპანიის მიერ განხორციელებული ცვლილება შეგიძლიათ თუ არა ერთიანი წარმოგვიდგინო. კი ბატონო, შეგვიძლია. დავიწყოთ ნიუ-იორკით, სადაც გასული კვირის დასაწყისში ერთ დღეში ფასი თითქმის $3 დაეცა, თუმცა შემდეგ ის დაკორექტირდა და დღევანდელი მონაცემებით ნავთობის ფასის კლება 7 დღეში $1.50 იყო და ახლა 1 ბარელის ფასი $47 და 51 ცენტია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. ლონდონში დაახლოებით იდენტურად ზიგზაგურად მოძრაობდა ფასის მაჩვენებელი და ერთ კვირიანი რყევების შემდეგ დღევანდელი მდგომარეობით 1 ბარელი ნავთობის ფასი ლონდონის ბირჟაზე $64 და 23 ცენტია. რაც შეეხება სხვაობას ერთი კვირის განმავლობაში, ფასი მცირედით 70 ცენტითაა გაუფასურებული. საინტერესოა რა ხდება ნავთობმომწოდებელი ქვეყნების გარშემო პოლიტიკურ არენაზე, როგორც Reuters წერს, OPEC-ის წევრი სახელმწიფოების მიერ მიწოდებული ნავთობის რაოდენობა 5 წლის მინიმუმზეა. როგორც გამოწვევა იწყება ტრამპის მიერ დადებული სანქციების გამო კრიტიკულადაა შემცირებული ეგრეთ წოდებული შავი ოქროს რაოდენობა ირანიდან და ვენესუელადან. მოგახსენებათ, ორივე მათგანზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ეკონომიკური სანქციები დააწესა. აღმოჩნდა, რომ საუდის არაბეთის მიერ გაზრდილი მიწოდება სიტუაციას ვერ შველის. ბოლო მონაცემებით მისი ეგრეთ წოდებული აუთფუტი დღეში 29,6 მილიონი ბარელია, რაც 2014 წლის შემდეგ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. თან აქვე უნდა დავამატოთ, რომ 1 და 2 ივლისს გაფართოებულ შეხვედრაზე OPEC-ის ქვეყნებმა გაახანგრძლიეს შემცირებული რაოდენობით მოპოვების შესახებ შეთანხმება. თუმცა როგორც ჩანს, ის ვერ აღმოჩნდა ტრამპის სანქციების საპირწონე. როგორც წეგან ვახსენეთ, გასულ კვირას ბენზინის ფასი საქართველოში გაიზარდა, როგორც გრაფიკზე ხედავთ, ცვლილება 5-8 თეთრი იყო და ის შეეხო 5-ვე ძირითად ნავთობკომპანიას, გარდა რომ პეტროლისა, რომელსაც ისედაც გაზრდილი ფასები ჰქონდა და შეიძლება ითქვას, რომ ახლა შედარებით გათანაბრებულია რიცხვები. მატების მიზეზებზე საქართველოში ექსპერტები ძირითადად საერთაშორისო ფასებსა და ლარის გაცვლით კურსზე საუბრობდნენ, თუმცა რთულია სიტუაცია საერთაშორისო ფასებს დაუბრალოთ. 26 ივნისის შემდეგ ფასი მუდმივად იკლებს, ანუ 2 კვირა ფასი სულ ქვემოთ მოდის, მანამდე კი ბარელზე ფასი დაახლოებით $2-3 იმატებდა ან იქლებდა, რაც ჩვეულებრივი რყევები, ასე რომ დიდი ალბათობით მთავარი დამნაშავე ამ ყველაფერში კვლავ ეკონომიკის თერმომეტრი, ანუ ეროვნული ვალუტაა. დღეს მდგომარეობით ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის საწვავს ლუკოილში შეიძენთ $2 და 56 თეთრად, რაც ეხება რეგულარს, მისი ყიდვა სოკარში შეგიძლიათ $2 და 53 თეთრად. მადლობა ლევან, სხვათა შორის ეკონომიკაზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ბიზნესის რეაქციებიც. და მოდი გადავხედოთ სულ ახალ-ახალს განახლებულ ინფორმაციას. აისეტმა ბიზნესის განწყობის ინდექსი გამოაქვეყნა, რომელიც 2019 წლის მეორე კვარტალის მონაცემებს აჯამებს და ამ კვლევის მიხედვით 2019 წლის მეორე კვარტალში ბიზნესის განწყობის ინდექსი გაუმჯობესებული არის და ის 27 პუნქტამდე გაიზარდა, რაც 4,4% პუნქტით მეტი არის ვიდრე წინა კვარტლის მაჩვენებელი. კვლევაში აღნიშნულია, რომ ბიზნესის განწყობის ინდექსის ყველაზე დიდი ზრდა საცალო ვაჭრობისა და მრეწველობის სექტორში დაფიქსირდა. ვაჭრობის სექტორის აღნიშნული ზრდა უკავშირდება მიმდინარე საქმიანობის დადებით შეფასებას, მაშინ როცა მრეწველობის სექტორისათვის ზრდის მთავარი ფაქტორი პოზიტიური მოლოდინები იყო. რაც შეეხება მიმდინარე მდგომარეობის ინდექსს, რომელიც გასული თვის ბიზნესის მდგომარეობას ასახავს, ეს 2019 წლის მეორე კვარტალში 1,4 პუნქტით არის შემცირებული. ბიზნესის ოპტიმიზმის ინდექსი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ბოლოს 3 კვარტლის განმავლობაში ზედიზედ შემცირების შემდეგ და 45,9 პუნქტს შეადგენს, აღნიშნავს აისეტი და იქვე მითითებულია, რომ მრეწველობის სექტორთან ერთად საცალო ვაჭრობამ და მომსახურებამ მნიშვნელოვანი წვლილი ბიზნეს სექტორის გაზრდილ ოპტიმიზმში შეიტანა. მშენებლობისა და საფინანსო სექტორებში მოლოდინები კი მნიშვნელოვნად არის შემცირებული, გასაყიდი ფასების მოლოდინების ინდექსი კი ზომიერად გაზრდილია. საცალო ვაჭრობა, მომსახურება და სოფლის მეურნეობა შემდეგ კვარტალში ფასების ზრდას ელოდება, მაშინ როცა სხვა სექტორებში სავარაუდოა ფასების იმავე დონეზე შენარჩუნება, რაც წინა კვარტალში იყო, ნათქვამი არის კვლევაში. აქვე აღნიშნულია, რომ მოლოდინები და მიმდინარე მდგომარეობა გაუმჯობესებულია დიდი ზომის კომპანიებისათვის და შემცირებულია მცირე და საშუალო ზომის კომპანიებისათვის. საქმიანობის ყველაზე მნიშვნელოვან შემზღუდველ ფაქტორად დიდი ბიზნესი ფინანსებზე ხელმისაწვდომობას ასახელებს. მცირე და საშუალო ბიზნესი კი მოთხოვნის სიმცირეს.
მოთხოვნის სიმცირე და ფინანსებზე ხელმისაწვდომობა კვლავ მცირე და საშუალო ბიზნესის საქმიანობის მთავარ შემზღუდველ ფაქტორებად სახელდება, მაშინ როდესაც დიდი ზომის კომპანიები ძირითადად ფინანსებზე ხელმისაწვდომობას და კვალიფიციური სამუშაო ძალის ნაკლებობას ასახელებენ არგუმენტად მითითებულია კვლევაში, რომელში მონაწილეობაც 27-მა დიდმა და 60-მა მცირე და საშუალო ზომის საწარმომ მიიღო. ეს კვლევაა და ისეთის ანალიზი. ახლა უკვე ჩავხედოთ იმ ამბებს, რაც ამ კვლევაში მათ შორის აისახება ხოლმე ჯამურად და გადავხედოთ ბიზნეს სიახლეებს. ტურიზმის სექტორი ჩინეთისა და ინდოეთისათვის ვიზების გამარტივებას ითხოვს, მეხორბლეები ხორბლის ტექნიკური რეგლამენტის მიღებას ითხოვენ, სააქციო საზოგადოება კაპიტალ ბანკის ლიკვიდაციის პროცესი კი დასრულებულია და მას არასაბანკო საქმიანობის საზოგადოებად გარდაქმნის შესახებ თანხმობა მიეცა. ღვინის ეროვნული სააგენტო საექსპორტო ღვინოზე კონტროლს აძლიერებს. სააგენტო 50,000 ლარის გამარტივებულ შესყიდვას ითხოვს, რაც საექსპორტო ღვინის და სპირტის პარტიებიდან სინჯების აღებას და ლაბორატორიულ შემოწმებაზე დაიხარჯება. ღვინის ეროვნული სააგენტო ამ დროისათვის 5 ლაბორატორიასთან თანამშრომლობს, რომელთაც მინიჭებული აქვთ აკრედიტაცია საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. ესენი არის შპს ღვინის ლაბორატორია, შპს ნორმა, შპს ექსპერტიზა პლუსი, შპს მულტიტესტი და საქართველოს აგრარული უნივერსიტეტი. არის კომპონენტები, რომლის შემოწმებაც ვერ ხერხდება საქართველოში აკრედიტებულ ლაბორატორიებში და ნიმუშები საზღვარგარეთ საერთაშორისო აკრედიტებულ ლაბორატორიებში იგზავნება. სააგენტომ ამ მიზნით აპრილში 100,000 ლარიანი გამარტივებული შესყიდვაც ითხოვა და ამასთან დაკავშირებითაც თანხმობა აქვს მიღებული. თავობის ინიციატივით 2020 წლის 1 იანვრიდან დამატებული ღირებულების გადასახადით დაბეგურის ახალი რეგულაციები შემოდის. კანონპროექტის მიხედვით მთელ რიგ შემთხვევებში დღგ დაბეგურის ისეთი რეგულაციები, რაც აქამდე არ განეკუთვნებოდა დღგ-ს დაბეგურას, ამ ქოლგის ქვეშ ექცევა. 20-მდე პუნქტთან დაკავშირებით რეკომენდაციებს ფინანსთა სამინისტრო ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, ექსპერტებს, ყველა დაინტერესებულ და მიზნობრივ ჯგუფს შენიშვნებს წერილობით გადაგზავნას თავაზობს. პარალელურად უახლოეს პერიოდში უნდა დაიწყოს ამ გამოქვეყნებული დოკუმენტის საჯარო განხილვაც ბიზნეს ასოციაციებთან და ყველა დაინტერესებულ მიზნობრივ ჯგუფთან. ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის აკაკი ზოიძის განცხადებით, თამბაქოზე ფასის ყოველი 10%-იანი მატების დროს მწერალთა რაოდენობა 3-5%-ით მცირდება. თამბაქოზე ფასის ზრდა კი ჩვენი ვალდებულებაა, ამბობს ზოიძე და აღნიშნავს, რომ 2025 წლისათვის თამბაქოს ფასი ეტაპობრივად მოიმატებს და დაახლოებით 1000 ღერი 90 ევრო ეღირება. გასული წლის 1 იანვრიდან საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებებით ფილტრიან სიგარეტზე ადვალური გადასახადი გაიზარდა, რაც ნიშნავს, რომ ცვლილებების შედეგად კომპანიებს კოლოფის ღირებულების 10%-ის ნაცვლად სახელმწიფოსათვის 30%-ის გადახდა უწევთ. რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში მომავალი წლისათვის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო დაახლოებით 24 მილიონი ლარის პროექტებს განახორციელებს, რაც წლევანდელ ბიუჯეტთან შედარებით 4 მილიონი ლარით გაზრდილი მაჩვენებელია. აშენდება და რეაბილიტაცია ჩაუტარდება სამინისტროს ინფორმაციით სკოლებს, საბავშვო ბაღებს და ამბულატორიებს, ასევე კეთილმოეწყობა გზები და გაუმჯობესდება წყალმომარაგება. ბათუმის შემოვლითი გზის 14 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა, რომელიც აზიის განვითარების ბანკის და აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკთან გაფორმებული სასესხო ხელშეკრულების ფარგლებში ფინანსდება 2020 წელს უნდა დასრულდეს. ხელშეკრულების ღირებულება ჯამში 329,630,734 ლარია. გზას თურქული კომპანია აშენებს. ბათუმის შემოვლითი გზის პროექტის ფარგლებში ორზოლიანი ასფალტბეტონის გზა, 19 სახიდე გადასასვლელი, 4 სატრანსპორტო კვანძი, 5 გვირაბი და 57 წყალგამტარი მილი უნდა გაკეთდეს. ბათუმის შემოვლითი გზა ჩაქვი მახინჯაურის გვირაბიდან ფრიდონხალვაშის გამზირავამდე ხელაჩაურში ამ მონაკვეთზე უნდა აშენდეს. ახალი გზა კი გაევლის მახინჯაურს, განთიაც, საალიბაურს, ფერიას, ხელაჩაურს და ასე შემდეგ. ხელაჩაურიდან სარფამდე კი ახალი გზა აშენდება, რომლის დეტალური პროექტით, როგორც საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში ბათუმელებთან განმარტეს, ჯერ მზად არ არის.
Georgian Airways-ი და My Airlines-ი რუსული ავიასანქციებით დაზარალებულებს ბილეთის ღირებულებას უბრუნებენ ან ალტერნატიულ მარშრუტს თავაზობენ. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, ქართული ავიაკომპანიების სრულფასოვნა და დაგეგმილ ვადებში ახორციელებენ მგზავრების მიმართ არსებულ ვალდებულებებს, სააგენტოს მხრიდან კი ამ მიმართულებით მონიტორინგი მიმდინარეობს. ავიაკომპანიების წარმომადგენლებთანაც გაიმართა გასული კვირის მიწურულს შეხვედრა. დღეიდან შეგახსენებთ, რომ რუსეთის ფედერაციასა და საქართველოს შორის საჰაერო მიმოსვლა შეწყვეტილია ცალმხრივად მიღებული გადაწყვეტილებით. საქართველოს საერთაშორისო რეზერვები გაიზარდა, ბოლო ერთ თვეში ზრდა $18,800,000 შეადგინა, შესაბამისად ქვეყანა უკვე რეზერვებს ჯამურად $3,726,000,000 ფლობს. რეზერვებში $3,536,000,000 სავალუტო რეზერვებია, $201,500,000 კი სავალუტო ფონდში შესახების სპეციალურ უფლებებს უკავია. 2019 წლის 1 იანვრიდან რეზერვები $447 მილიონი არის გაზრდილი და ის ისტორიულ მაქსიმუმზეა. ბოლო პერიოდში ეროვნულ ბანკს რეზერვების შევსების პოლიტიკაზე აქვს განცხადება გაკეთებული და შესაძლებლობის დროს სავალუტო ბაზრიდან დოლარს ყიდულობს. ამ კვირაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ისიც აღნიშნა, რომ რეზერვების შევსება გაგრძელდება, თუმცა ფრთხილი მიდგომით. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ახალმა მუდმივმა წარმომადგენელმა საქართველოში შეხვედრები დაიწყო. სელიმ ჩაკირი, რომელიც ამ პოსტზე ფრანსუა პეშოს შემცვლელი არის, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრს შეხვდა. სამინისტროს ინფორმაციით, ამ შეხვედრაზე მხარეებმა დეტალურად საერთაშორისო სავალუტო ფონდის გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მიმდინარე პროგრამა საქართველოში განიხილეს, ასევე საქართველოს ეკონომიკის ტენდენციები და მიმდინარე და სამოვალო დაგეგმილი რეფორმები. Liberty ფილიალების განახლების პროცესში ამჯერად ბანკმა ახალი კონცეფციის მქონე რეგიონალური ფილიალი და 24 საათიანი მომსახურების სერვის ცენტრი მარნეულში გახსნა. განახლებულ სერვის ცენტრებში მომხმარებლები გამარტივებული საბანკო სერვისებით ისარგებლებენ. დეტალები თათია ჩაფიჩაძის და რატიკა ციტაძის სიუჟეტში უნდა ვნახოთ. დღეიდან მარნეულში ლიბერტის ახალმა რეგიონალურმა ფილიალმა და 24 საათიანმა მომსახურების სერვის ცენტრმა მუშაობა დაიწყო. ახალი კონცეფციის თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ფილიალი სრულ საბანკო მომსახურებას გაუწევს როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს. სერვის ცენტრი კი კლიენტებს ყოველდღე შაბათ-კვირის ჩათვლით 24 საათის განმავლობაში მოემსახურება. ფილიალში მომხმარებლებს როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებს შევთავაზებთ გამარტივებულ, კომფორტულ სერვისს. როგორც იცით, ლიბერტის ახალი სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილია მომხმარებლისთვის მარტივი, კომფორტული გარემოს შექმნა და ხელმისაწვდომი მომსახურების მიწოდება. ამ ფილიალში ასევე არის განთავსებული 24 საათიანი სერვის ცენტრი, რომელიც როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს შესთავაზებს 24 საათიან მომსახურებას, რაც ამ რეგიონში პირველი შემთხვევაა. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვანი იქნება მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის ამ რეგიონში. ლიბერტის 365, რომელიც 24 საათიან რეჟიმში უკვე მარნეულშიც მუშაობს, იურიდიულ და ფიზიკურ პირებს სოციალური გასაცემლების გარდა ყველა ტიპის საოპერაციო და ოქროს ლომბარდის მომსახურებას თავაზობს. ახალი კონცეფციის ფილიალების მიზანი ყველა ტიპის მომხმარებლების მოთხოვნების მაქსიმალური გათვალისწინება და გამარტივებული საბანკო სერვისების შეთავაზებაა. მარნეულში გაიხსნა ახალი ორი სერვის ცენტრი, სადაც შესაძლებლობა გვაქვს უკვე კომფორტულ გარემოში მომსახუროთ როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს. ასევე აღსანიშნავია, რომ ორივე ფილიალი ადაპტირებული არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. მარნეულში ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს ბანკის 24 საათიანი ფილიალი, იმიტომ რომ ზოგჯერ ჩვენ ადამიანები, რომლებიც დილიდან საღამომდე დაკავებული ვართ, შეიძლება ჩვენს თანხებს ვერ მოვაკითხოთ 6 საათამდე და მე ვფიქრობ ძალიან კარგია რომ გააკეთა ლიბერტი ბანკმა 24 საათიანი ფილიალი, როგორც ვიცი, ერთი ოპერატორი მუდმივად მოემსახურება. ახალი ფილიალი არის დიდი, უფრო ფართო, უფრო კომფორტული, თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი და მარნეულის მუნიციპალიტეტში მე არ მეგულება მსგავსი ბანკი. ამ ეტაპზე ლიბერტის განახლებული კონცეფციის 5 ფილიალი აქვს, რომელსაც თვის ბოლომდე თბილისში კიდევ 2, ბათუმში კი 1 შეემატება. ლიბერტიში აცხადებენ, რომ ფილიალებთან ერთად ბანკი ახალი პროდუქტების შექმნაზე და მომსახურების სფეროში თანამედროვე ტექნოლოგიების შეთავაზებაზე მუშაობას აგრძელებს.
ახლა კვლავ ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საქართველოსა და ლონდონის საფონდო ბირჟების მიმოხილვით. როგორც ვიცი, ლონდონში კარგი კვირა ნამდვილად არ ქონიათ ქართულ კომპანიებს, მეტი დეტალი თუ შეგიძლია რომ გითხრა. საქართველოს საფონდო ბირჟისგან ვიხილოთ დღეს ჯერჯერობით ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს ტრადიციულად ემკვადრატისა და შეპეს საქართველოს სალიზინგო კომპანიის ფასიანი ქაღალდები გასხვის და ჯამში 101 ობლიგაცია გაიყიდა და გარიგების ჯამურღირებულება $102,000 იყო. აქედან ძირითადი ნაწილი ემკვადრატზე მოდიოდა და მის ობლიგაციებზე დადებულმა გარიგებამ $101,000 შეადგინა. ბირჟის ოფიციალური ვებგვერდის მონაცემებით სხვა სიახლეები არ გვაქვს, ამიტომ გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული და ნამდვილად არ ქონდათ კარგი კვირა, ამ ყველაფერს საბაზრო კაპიტალიზაციაში ვნახავთ. მანამდე საქართველოს ბანკის 318,000 აქცია გასხვის და 4.7 მილიონი ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 304,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა 3.2 მილიონად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 53,000 ცალი აქცია 124,000 ფუნტად, თბილისის ბანკის კი 85,000 მილიონად. რაც შეეხება კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაციას, ორი კვირაა ძირითადად კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაცია სამწუხაროდ იკლებს. თბილისის ბანკის ღირებულება ერთი კვირის განმავლობაში გალთენ თაგარდის მიხედვით 65 მილიონითაა შემცირებული და 826 მილიონი ფუნტი ღირს. ჯორჯია კაპიტალის ღირებულებამ 20 მილიონით დაიკლო, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კი 16 მილიონით. მხოლოდ საქართველოს ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია მომატებული 18 მილიონით და მისი ღირებულება 754 მილიონია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. დაბრუნდეთ საქართველოში, ბირჟის ინდექსი JSX კვლავ არ შეცვლილა და 140 პუნქტისგან შედგება, რაც შეეხება ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციას, როგორც გითხარით, გამოქვეყნდა ახალი მონაცემები, თუმცა უკვე მეოთხე თვეა მისი რიცხვებიც არ იცვლება და როგორც ეკრანზე ხედავთ, საქართველოს საფონდო ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია $1,941 მილიონი. მადლობა ლევან. ახლა მოდი ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გაწყვის ტრადიციულად ინფორმაციას, ამინდი კი განპირობებული იქნება მათი ცნობით შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ყრუფლიანობის მომატება, ზოგან ხანმოკლეწვიმა და ელჭექი აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სიტყვა. სოხუმში დღის განმავლობაში 28 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბათუმში 29, 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი ქობულეთში, ქუთაისში 32 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში შესაძლოა იყოს ხანმოკლეწვიმა ელჭექით და 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ანაკლიაში. ოზურგეთში 32 გრადუსია მოსალოდნელი, გორში 28, ონში 30, ცხინვალში 29 და მარნეულში 37, რუსთავში 35 გრადუსი იქნება, ახალციხეში 29, ბორჯომში 30, ბაკურიანში 23, ახალქალაქში 22, სტეფანწმინდაში 21 და თელავში 32 გრადუსი. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს ხანმოკლეწვიმა ელჭექით, ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს 10-15 მეტრი წამში, მაქსიმალური ტემპერატურა კი 32 გრადუსი არის მოსალოდნელი. აი ასეთი ამინდი გველოდება დღის განმავლობაში. ნახოთ უკვე ტრადიციულად და ამისთვის ჩვენი პარტნიორები კახეთის ხმიდან მასალებს არ გვაკლებენ. ძალიან საინტერესო ვიდეო ამბავი უნდა დაგიტოვოთ ნიკა ბაგალიშვილზე, რომელსაც უკვე 1 წელი არის ნორში ბიოპროდუქტები მოყავს და შედეგებსაც ნამდვილად არიჩივის. რატო დავიწყე ბიომეურნეობა? იმიტომ დავიწყე, რომ რაღაც საზოგადოებაში ბევრი დაავადება იყო და ვფიქრობდი, რომ ეს ყველაფერი გამოწვეული იყო 3 ფაქტორისგან: ჰაერი, საკვები და ჯანსაღი ცხოვრების სტილისგან. და ერთი პრობლემა იყო ის, რომელიც გადავჭრიდი ჯანსაღი პროდუქტი, ბიოპროდუქტები და საქართველოში თან არც არის რაღაც ფეხი არ აქვს მოკიდებული ბიოპროდუქტებს და ზოგადად ბიო რას ნიშნავს და რაღაც ორგანული არიციან რაღაც საზოგადოებაში ცნობადობა არ არის და ამიტომ გადავწყვიტე და დამიწყო ბიოპროდუქტების მოყვანა. ეს არის ჭოპორტულა, ვარდისფერი პომიდორი, საკმაოდ დიდებს სხავთ და ძალიან გემრიელია. აქ მირგია დაახლოებით 500 გრამდე პომიდორი.
რაც არ უნდა სერტიფიცირებული იყოს ქიმიური წარმოების პროდუქცია, რომელიც გამოიყენება მცენარეთა დაცვის საშუალებებად, ხო? მაინც ის ტოვებს გარკვეულ დანამატებს, იგივე ნიტრატების სახით, რომელიც ძალიან საზიანოა, იგივე შეიცავს ძალიან ბევრ ალერგენებს, ძალიან ბევრ მუტაგენებს. მთლიანი ჩვენი საქართველოს ბაზარი ძალიან დიდი რაოდენობით არის გაჯერებული ისეთი პროდუქტით, რომელიც არის მოყვანილი მინერალური სასუქებით, შხამებით, შხამქიმიკატებით, რომელიც ზიანს აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას. მაგალითად, ვავიღოთ ხორბალი, ხორბალს აყრიან იმდენ მინერალურ სასუქს, რომელსაც ხორბალი ვერ ითვისებს. ამიტომ რჩება თავისუფალ მდგომარეობაში ნაყოფში, ნაყოფიდან გადმოდის ჩვენ ორგანიზმში თავისუფალ მდგომარეობაში, ჩვენ ვერ ვითვისებთ, ვერ ვანთავისუფლებთ ამ მინერალებს და მე რჩება სხვადასხვა დაავადება. მოიხმარ. პაციენტი ნორმალურად მუშაობს, ისე როგორც კოჩნატლავის სისტემა, ისე გულსის სისტემა, სასუქის სისტემა, სამსახეთო და მოკლედ ყველა სისტემა ჰარმონიულად ფუნქციონირებს. ხანდახონილი პათოლოგია სამწუხაროდ წევანდელ დროს. ეხლა მოსავალი იქნებოდა, მე შემეძლო მე დამერგო კიტრი. კახეთში ხორბლის მოსავლის აღების პროცესი აქტიურ ფაზაში არის. მოსავლის აღების სამუშაოები ივნისის შუა რიცხვებიდან დაიწყო და როგორც გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტავენ, ის შეუფერხებლად მიმდინარეობს. ნათის ფართობებზე მოსავლის აღების პროცესში ჩართული არის სოფლის მეურნეობის ლოჯისტიკის და სერვისების კომპანია, რომელმაც 2018 წელს გარემო პირობებზე ადაპტირებული 30 ერთეული მარცვლის სამღები ახალი კომბაინი შეიძინა. ასეთია ოფიციალური უწყების ინფორმაცია. ამ ფონზე იმის საფრთხე, რომ არასტაბილურმა მეზობელმა რუზეთმა შესაძლოა საქართველოს პრობლემები ხორბლის მომარაგების ნაწილში შეუქმნას, არსად გამქრალა. ანუკა ჯოხაძესთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ სტუმართან ერთად სწორედ ხორბლის თემაზე. კახეთში დღეისთვის 103 ერთეული კომბაინია მობილიზებული. აქედან დედოფლის წყაროს სერვის ცენტრში 45, ხოლო გურჯაანის სერვის ცენტრში 58 ერთეული, რომლებიც სრული დატვირთვით მუშაობს, რათა მოსავლის აღება აგროვადების დაცვით მოხდეს. ამ ეტაპზე კახეთის რეგიონში სოფლის მეურნეობის ლოჯისტიკის და სერვისების კომპანიას უკვე აღებული აქვს 6500 ჰექტარზე დათესილი თავთავიანი კულტურის მოსავალი. აქედან 2300 ჰექტარზე ქერი და 4200 ჰექტარზე ხორბალი. ამ ყველაფრის ფონზე საქართველოში ოფიციალური და სრულყოფილი სტატისტიკა რა რაოდენობის ხორბალი მოყავს არ არსებობს. მიუხედავად ბოლო წლების პროგრესისა სჭირდება თუ არა საქართველოს ადგილობრივი წარმოების განვითარება და რა მნიშვნელობისაა რეალურად ადგილობრივი წარმოების პროდუქტი. ამაზე ვისაუბრებთ კომპანია აგრიგომის დირექტორთან ქედევან კუბლაშვილთან, რომელიც დღეს საქმიანი დილის სტუმარია. დილამშვიდობისა ქალბატონ ქედევან, პირველ რიგში მადლობა გიხდით საქმიანი დილის სტუმრებისთვის და მინდა დავიწყოთ ზოგადი მიმოხილვით, რა პოტენციალი აქვს თქვენი აზრით ქართულ ხორბალს, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის და სწორად არის თუ არა სახელმწიფო ჩართული ამ პროცესებში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ჩვენი კომპანია არის, როგორც მოგახსენებათ, ხორბლის იმპორტიორი, ძირითადად ჩვენ ხორბალი შემოგვაქვს სხვადასხვა ქვეყნებიდან, შემოგვქონდა ამ წუთას მხოლოდ რუსეთიდან, თუმცა ძალიან აქტიურად ვადევნებთ თვალს მოსავლის აღებისას ყოველ წელს პროცესს. იმიტომ რომ ჩვენი ინტერესი არა მხოლოდ იმპორტირებული ხორბალი, არამედ ისიც არის, რომ ადგილობრივად შევიძინოთ რაღაც სავაჭრო პარტია, რომელსაც შემდგომ უკვე გავყიდით, ესე ვთქვათ, თუნდაც გადავყიდით, ექსპორტზე გავიტანთ, თუნდაც რეგიონის სხვადასხვა ქვეყნებში. დღემდე სამწუხაროდ ვერ მოხერხდა ის, როგორც მე წინა გადაცემაში მოგახსენეთ, რომ სავაჭრო პარტია შეიქმნას ერთი, რომელიც იქნება გასუფთავებული გაწმენდილი ხორბალი, აი დაუშვათ 1000 ტონა. ერთი სავაჭრო პარტია ყველაზე მინიმუმი რაც შეიძლება. თქვენ გაწმენდილი ახსენეთ, აქ მოცულობის პრობლემა არის თუ ტექნოლოგიის პრობლემა არის? რა უფრო დიდი პრობლემა
პრობლემა არის თქვენთვის უშუალოდ? ორივე, ჩემი იცით როგორ არის ტექნოლოგიამდე აღარც მიდის. რეალური პრობლემა არის მოცულობა. იმიტომ რომ იმდენად წვრილად არის დაყოფილი მიწის ნაკვეთები იმ ადგილებში, იმ რეგიონში, სადაც მოდის ხორბალი, რომ თითოეული ფერმერი არ ფლობს დიდ მოცულობას. ამიტომ მსხვილი მწარმოებელი რეალურად არ არსებობს. თუმცა ბევრჯერ გაგვიგია, რომ აი იქნება, აი ახლა ვაკეთებთ, მოგყავს დიდ ჰექტარებზე უკვე ვიყიდეთ. ან ჯერჯერობით ამის პრეცედენტი არ აქვს. ხშირად გვიცდია, რომ წინასწარ ესე კი დაგვე კონტრაქტებინა ასეთი ტიპის მოსავალი, თუმცა ჯერჯერობით ვერ. აი რა არის ამის მიზეზები? გარდა იმისა, რომ თქვათ მცირე მიწიანი ფერმერები ყავს დღეს და ერთი თქვათ მსხვილი წარმოებელი არ არსებობს ამ შემთხვევაში. იმ ფონზე რომ საქართველოში მე განათლების დასაწყისში საუბრობდი, რომ არის 188 ქვესახეობის ხორბალი და საქართველოს იყო ხორბლის ექსპორტიორიც მათ შორის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხორბალი ქონდა. ამ წლების განმავლობაში ჩვენ მივედით რაღაცა ქვედაზღვრამდე, თუ კი რაიმე ისტორიაში არსებობდა როგორც ხორბლის მოყვანის. მიზეზები რა შეიძლება ჩამოვთვალოთ? მითით რა არის სამწუხაროდ არ მახსენდება ხორბლის ექსპორტს როდის ვაკეთებდით. ეს ანუ ავსაუბრებ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორია. ჩემი მახსოვრების პერიოდში სამწუხაროდ ეს არ მომხდარა. მაგრამ რაც შეეხება ანუ თვითონ ეხა მიზეზებს თუ რატომ ვერ ხდება ხორბლის და რატომ დავიდა მინიმუმამდე. ის როგორ ბოლო რამდენიმე ათეული წლებია საქართველოს ინარჩუნებს ერთი და იგივე სტატისტიკის თანახმად ყოველ შემთხვევაში. ერთი და იგივე მოსავლის ზღვარს. ეს არის ჩვენი მოხმარების დაახლოებით 10-15% მაქსიმუმ. იყო ერთადერთი წელი, არ მახსოვს, მე მგონი თუ არ ვცდები 2008 თუ 2007 ძალიან ადრე, როდესაც 300-600 ტონა მივიღე სტატისტიკის თანახმად და ნუ აი ძალიან ესე ვთქვათ დიდი გამოხმაურება მოყვა ამ საკითხს, მაგრამ არ არის ხარისხი. ანუ ჩვენ შეიძლება მივიღოთ ხორბლის მოსავალი ადგილობრივად, მივიღოთ 100-200 ტონა, რაც და 100.000 ტონა არის მაქსიმუმი დაახლოებით, რაც მოდის ჩვენთან. თუმცა ხარისხი არ არის. ანუ გარდა იმისა, რომ არ არის მოცულობები, რომელიც შეგიძლია ერთ სავაჭრო პარტიად იყიდო, ასევე არ არის ხარისხი. ამის მიზეზი შესაძლებელია ბევრი იყოს. იცით როგორ არის ხორბალი ზოგადად არ არის ისეთი სერიოზული, ასე ვთქვათ, თემა, როგორც მაგალითად ვაზი ჩვენს ქვეყანაში, ხო? ანუ ჩვენ ვაზი ითვლება, რომ უფრო მეტ მოვლას საჭიროებს და ხორბალი ითვლება, რომ ნაკლებად, ასე ვთქვათ, მოსავლელი პროდუქტია. ამიტომ ძირითადად თესავენ, რა თქმა უნდა, რამდენიმე სერიოზული ფერმერის გარდა, რომელიც არსებობს ჩვენ ქვეყანაში, თესავენ უბრალოდ იმისთვის, რომ ვთქვათ, ხორბალი მოვიდეს და შემდეგ გადაყიდონ. ეს ხორბალი როგორც წესი არის საფურაჟი, ანუ ცხოველის საკვებისათვის გამოსაყენებელი. ეს არ არის საწისქვილი, არ არის ინდუსტრიული და არ არის პურის გამოსაცხობი. ხო, მაგრამ შეუძლია თუ არა, აქვს თუ არა ქვეყანას იმის პოტენციალი, ის გარკვეული პრობლემების დაძლევის შემთხვევაში, რომ ინდუსტრიულ წარმოებაზე გადავიდეს და იყოს ერთ-ერთი წამყვანი პროდუქტი. რა თქმა უნდა, აქვს, როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ამ კოოპერატივების განვითარების თემა. რა თქმა უნდა, თუ ესეთი მოხდა, აქვს ამ ყველაფრის მომავალი და უფრო საინტერესო გახდება ზოგადად ხორბლის ბიზნესი. ანუ რა არის ამ ყველაფრის მამოძრავებელი ძალა? აუცილებლად ფინანსები, რომელსაც მიიღებს ფერმერი ამ ხორბლის გაყიდვიდან. ხო, სწორია, ანუ ამას ძალიან ბევრი თავის მიზეზი აქვს. ერთ-ერთი მიზეზი, აი ახლა შემიძლია გითხრათ, უბრალოდ არის ის, რომ ისეთი დემპინგური ფასი, რომელიც ამ წუთას არსებობს ხორბალზე, ამ ასე ვთქვათ, ავტომანქანების შემომავალი ნაკადის გამო. ესეც ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ფერმერს აღარ უშვება დამატებითი მიწის გამოყენების მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ხორბალთან დაკავშირებით. ანუ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას ჩამოყალიბდეს ხორბლის სტანდარტი. ერთხელ და სამუდამოდ უნდა ვიცოდეთ, თუნდაც იმ ფერმერს რა ხორბალი მოყავს, როგორი ტიპის არის, თქვენც მეც ყველა მოქალაქისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ესე დეტალებს ჩვენ არ ვერკვევით, მაგრამ უშუალოდ პურის შემადგენლობაში, ხო, როგორც რძეში, ისე დღეს და არჩეულებრივი პროექტი განხორციელდა, ზუსტად ისევე უნდა ჩემი წარმოდგენით მოხდეს პურზე ამის დაწერაც. თქვენ საუბრობთ, რომ ანუ სამისთვის თანხები არის საჭირო. ფერმერები იშვიათ შემთხვევაში ახერხებენ, რომ საჭირო თანხები საწყის ეტაპზე მობილიზება მოხდეს, იმიტომ რომ მცირე და საშუალო გამართულ ბიზნესაც უჭირს, რომ იგივე თქვათ თანხებთან ქონდეს ცდომა. სახელმწიფოს როლს სათხედავთ ამაში და ადრეც გვისაუბრე, რომ სტატისტიკის პრობლემაც კი გვაქვს, სად რა ტიპის ხორბალი მოდის და რა რაოდენობის ხორბალი მოდის ზუსტად ქვეყანაში.
სიმართლე გითხრათ, სახელმწიფოს როლს მე პირადად ვხედავ მხოლოდ რეგულაციებში. ანუ სწორი რეგულაციები განსაზღვრავს ქვეყანაში არსებული ბიზნესის ხარისხთან დაკავშირებული რეგულაციებს გულისხმობთ? არა მარტო, მრავალ მხრივად შეუძლია მას, ასე ვთქვათ, ამის გაკეთება. ბევრი ბერკეტები აქვს იმისთვის, რომ რაღაცა ბიზნესი წინ წამოწიოს, რაღაც ბიზნესი უკან დაწიოს, ხო? ანუ ხორბლის წარმოებაც, ადგილობრივი წარმოებაც არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ესეთი თემა. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ შესაძლებელია გაკეთდეს, აქ უბრალოდ სიმართლე გითხრათ, რთული იქნება ამაზე საუბარი, ვინაიდან ბევრი თემა არის მოსაყოლი, თუმცა შემდგომ უკვე შეგვიძლია რაღაც ეტაპზე. მათ შორის ის გადაწყვეტილება, რომელიც ფინანსთა სამინისტროს დღეს შეჩერებული აქვს ეს ავტომანქანებით ხორბლის შემოტანასთან დაკავშირებით, რომელსაც მოყვა სერიოზული პროტესტი და რომელთან დაკავშირებით მათ შორის ამ სტუდიაში ბევრი გვისაუბრია, რომ დათვლილი რა ეკონომიკური ეფექტი შეიძლება ჰქონოდა ამას, იგივე ფასთან დაკავშირებით, რომ აღარაფერი თქვათ იმ ასობით ადამიანზე, რომელიც ამ თქვათ მიმართულებით ოჯახს ინახავს, შემოსავალი აქვს და ასე შემდეგ. თქვენთვის ეს გადაწყვეტილება იმ არგუმენტების მიღმა, რაც იყო ოფიციალურად დასახელებული, აი ამ ჯაჭვში ჯდება, როგორც თქვათ, ადგილობრივი ხორბლის ინდუსტრიის წამახალისებელი? იცით როგორ არის, ეს ბრძანება, რომელიც იქნა მიღებული ძალიან მყისიერად, ანუ ჩემი წარმოდგენით არ იყო სწორად მიწოდებული საზოგადოებისათვის. უნდა მომხდარიყო ამის სწორად ახსნა და ალბათ უფრო სხვაგვარი ჩამოყალიბება. ჩემი პირადი აზრია, რომ ყველა ტრანსპორტმა უნდა იაროს, რკინიგზა მანქანებმა აუცილებლად გემებმა უბრალოდ უნდა გაკონტროლდეს რაღაცა პარამეტრები, რომელიც არის ხარისხი, რომელიც არის უსაფრთხოება, რომელიც არის ის, რომ დაუშვათ ამა თუ იმ ტრანსპორტით გადაზიდული ხორბლის წინა გადაზიდული ტვირთები იყო უსაფრთხო ჯანმრთელობისთვის, ანუ ისე უსაფრთხოებამდე მივდივართ. ამის გაკონტროლება უნდა მოხდეს, ყველა სხვა ტრანსპორტი არ მისაღები. გაკონტროლება რას ნიშნავს? გარდა იმისა, რომ თვითონ სახელმწიფო გააკონტროლოს და ამაში დახარჯავს ძალიან ხარჯავს კიდევაც თანხას, ხო? აუცილებელია, რომ თვითონ ამ ხორბალს მოყვებოდეს დამადასტურებელი საბუთები. დღეს გვაქვს როგორი ვითარება, იცით რომ რკინიგზას და გემს მოყვება, თუმცა საქართველოს კანონმდებლობით არ არის მოთხოვნილი ისეთი საბუთები, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო სავაჭრო წერტილები, ხოლო მანქანას არ მოყვება. დღეს მივიღეთ ის, რომ ვინაიდან მანქანას არ მოყვება და უშთ ესეთი ტიპის საბუთები, ის არის ფასით უფრო ნაკლები. დემპინგური ფასი სწორედ ამიტომ ახსენეთ, ან დემპინგში ამას გულისხმობთ? ამას გულისხმობთ, იმიტომ რომ საბუთები არ მოყვება, რატომ? ამას ხო უკანა მიზეზები აქვს. არ მოყვება, იმიტომ რომ ეს არის ნახევრად ლეგალური ხორბალი, რომელიც იყიდება რუსეთში. ანუ ეს არის ფაქტი, ამას ჩემი დადასტურება არ ჭირდება, შეგიძლიათ ნებისმიერ საიტზე შევძანდეთ, წაიკითხოთ. თემა არის ის, რომ ეს ხორბალი, რომელიც იყიდება რუსეთში და მოდის მანქანებით, იყიდება ძირითადად სავაჭრო, ეს ვთქვათ, სავაჭრო ადგილებში რა, ანუ ეს არ არის ელევატორი. ელევატორში როგორც წესი ხორბალი იწმინდება, სუფთავდება და ხდება ინდუსტრიული. ეს ხორბალი ინდუსტრიული არ არის, ეს ხორბალი ძირითადად ბორტიდან ბორტზე იტვირთება მოსავლის პერიოდში, რაც ნიშნავს, რომ მანქანიდან მანქანაზე და სხვა შემთხვევებში ეს თქვა მხოლოდ სავაჭრო ადგილებიდან. რომ განვიხილოთ აი სტრუქტურა, რომელსაც თქვენ ახლა დაახლოებით სახავთ, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი თქვათ მოწესრიგდეს. გამოიწვევს თუ არა ეს ყველაფერი თქვენი გადამოსახედიდან ფასის ზრდას და მეორე სხვა, როცა ვამბობთ, რომ საქართველოში მოყვანილი ხორბალი, რომელსაც ტრანსპორტირების ხარჯი თავისთავად აკლდება, რაც თქვათ სხვა ქვეყნებიდან შემოტანას გულისხმობთ, მაინც უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე შემოტანილი ხორბალი. ხომ არა გვაქვს პრობლემა მათ შორის ფერმერებთან ის, რომ ტექნოლოგიები არ არის გამოყენებული ისეთი მასშტაბით, არ არის ისეთი თქვათ ტექნიკა გამოყენებული, რომ მათ ნაკლები დახარჯონ მოყვანის, მოვლის, მისი აღების დროს და უფრო ნაკლები დაუჯდეთ, თქვათ 1 ჰექტარზე მეტი მოსავლიანობა გქონდეთ, რომ შესაბამისად ფასიც, ანუ დანახარჯი და ღირებულება ხო ამის მიხედვით გამოდის, რამდენი ჭირდება მას მოვლას და შემდეგ რა ფასი იღებს. აი ამ ორი საკითხის თქვათ იცით როგორ გეთანხმებით, ანუ მე უბრალოდ ფიქრობ, რომ საქართველოს ხორბლის წარმოება აუცილებლად განვითარდება იმ შემთხვევაში, თუ დაცული იქნება ქართველი ფერმერი. დაცული რას ნიშნავს? ნახეთ, მას დღეს არ აქვს იმის ინტერესი, რომ უფრო მეტი ხორბალი მოიყვანოს, იმიტომ რომ ის მაინც იმაზე დაბალ ფასად ყიდის, ვიდრე უნდა ყიდდეს. იმის გამო, რომ არსებობს ალტერნატიული რუსეთიდან შემოტანილი ხორბალი, რომლის ფასიც არის დაბალი.
ანუ მე ნახეთ გითხარით კიდევაც რომ რამდენიმე წლის უკან კახეთში რომ ჩადიოდი თითოეულმა ფერმერმა იცოდა ჩიკაგოს ბირჟაზე რა ღირდა ხორბალი რომ ჩვენ არ ვიცოდით და საკმაოდ განვითარებულები იყვნენ წინდან ანუ აკვირდებოდნენ ამ ტრენდებს და ასე შემდეგ. დღეს ერთადერთი ტრენდი რაც ქართველი ფერმერებს არსებობს რეალურად ეს არის რუსეთთან მანქანით შემოტანილი ხორბლის ფასი. დამთავრდა. სწორებას აკეთებენ ამაზე. და კი ბატონო, მანქანით შემოტანილი ხორბალი არის იაფი, მაგრამ რის ხარჯზე შეკითხვა ხო უნდა დაისვას. თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობის ხარჯზე დაბალფასიანი ხორბალი, არ ვიცი, მისაღებია, ხო უნდა დავსვათ ალბათ ეს შეკითხვა, ალბათ თავრობამ ყველაზე პირველი ეს შეკითხვა უნდა დასვას. კი ბატონო, არის იაფი, თუმცა იმასაც გეტყვით, რომ ბოლო 3-4 წელია, ხო, რაც დავშვით მანქანებით ხორბალი გამოჩნდა. მანამდე არც ერთ ეტაპზე არ მომხდარა, მუდმივად შემოდიოდა მანქანები რკინიგზით, გემით. გახსოვთ თქვენ ესეთი რადიკალური ფასისრულებები? მანქანაში პრობლემა არის, რომ ერთ წრეზე რომ მიდის და მანქანა მეორე წრეზე რომ მოაქვს უკვე ხორბალი, ის უკვე გაზრდილი ფასია. ანუ 25 ტონა გზაში გიძვირდება უკვე. მაშინ როცა გემები და რკინიგზით ეს უფრო სტაბილურია ფასის დაცვის კუთხით. მეტი ხორბალი შემოდის, მეტი ბინავდება და უფრო რეალურია ის მომენტი, რომ ახალმოსავლამდე გადალახო ფასის კრიტიკული მომენტები, რომლებიც არსებობს ბაზარზე. ქალბატონი კეთევან, წლების განმავლობაში მეხობრები საუბრობენ არალეგალური წისქვილების საკითხზე. ეს თემა კვლავაც აქტუალურია თუ არა და ზოგადად რა გავლენას ახდენს ადგილობრივ წარმოებაზე? დიახ, არის რეალურია, იცით რა არის, უფრო მეტად რეალურია მოსავლის აღების პერიოდში. სწორედ ეს ქართული ხორბალი რომელიც მოდის ჩვენთან და სხვა წისქვილები, დიდი წისქვილები მას ყიდულობენ აუცილებლად, მაგრამ არის რაღაცა რაოდენობები, რაც მიდის ამ არალეგალურ წისქვილებში. ანუ ეს არალეგალური წისქვილები ასევე მარაგდებიან. ნახეთ ეს მანქანებით ხორბალი რო შემოდის, ხო, ეს თქვათ დაუდასტურებელი, არაიდენტიფიცირებული ხორბალი. ანუ იძულებული არის დიდი წისქვილი რომ ის შეისყიდოს, რომ ეს ხორბალი არ მოხვდეს ზუსტად იმ პატარა წისქვილში. ამიტომ აი ამ პატარა ნახევრად ლეგალურ ეს თქვათ არალეგალურ წისქვილებს აქვთ მუდმივად იმის საშუალება რომ იმუშაონ. სახელმწიფო თუ არის ამ პროცესებში აქტიურად ჩართული, თქვენ თუ გქონიათ კომუნიკაცია ამ მიმართულებით შესაბამის უწყებებთან? სიმართლე გითხრათ, პირადად მე არ მქონია, თუმცა საკითხი მომისმენია, მაგრამ ამ წუთას ვთვლი, რომ სახელმწიფოს მე არ ვთვლი, ეს არის რეალური ვითარება, რომ უფრო მეტი პრობლემები აქვს და არც ალია დაუშვათ ამ თემისთვის. ხორბლის ტექნიკურ რეგლამენტზეც მინდა გკითხოთ, რომელზეც ასე ვთქვათ, ამ საკითხზე ნამდვილად გქონდათ როგორც იცი კომუნიკაცია შესაბამის უწყებებთან და ამ მიმართულებით თუ გვაქვს წინ გადადგმული ნაბიჯები, თუ როგორც ვიცი, დაახლოებით 1 წელია ამ საკითხზე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. კი ბატონო, ხორბლის ტექნიკური რეგლამენტი თვლით, რომ აუცილებელია ქვეყანაში, მე მგონი ამას არ ჭირდება განხილვა, ჩემი აზრით, პირიქით უნდა დაგვეთანხმნონ, ასე ვთქვათ, ის ყველა სატრანსპორტო საშუალების მომხმარებელი, თუნდაც მანქანა, რკინიგზა, გემი, მე ვფიქრობ რომ ეს ჩვენი ვალდებულებაა, როგორც იმპორტიორების ყველასი, რომ აუცილებლად ქვეყანაში შემოვიტანოთ ჯანსაღი ხორბალი. ამიტომაც ყველას მოუწოდებ, რომ ჯობია რომ ამ შემთხვევაში დავდგეთ ერთად, ვიზრუნოთ ამ რეგულაციის შემოტანისათვის, რომელიც გადაარჩენს სწორ ბიზნესს. თუნდაც იმ მანქანას, უკვე არსებობს ამ სფეროშიც მოწესრიგებული კომპანიები, რომელსაც ამის გაკეთების საშუალება აქვთ და რატომაც არა. თუ შეგვიძლია რომ ვიზრუნოთ ქვეყანაზე, ჩემი წარმოდგენით აუცილებლად ეს უნდა გავაკეთოთ. ამიტომ რაც შეეხება სახელმწიფოს მხრიდან ამის მზაობას, მე ვთვლი, რომ უკვე იმდენჯერ შევიკრიბეთ ამ საკითხზე, რომ მათი მზაობა რეალურად ჩანს. მე მგონია, რომ ისინი უკვე მზად არიან. პროცესები რატომ გაჭიანურდა რაღაც 1 წელი ამ თემაზე მიმდინარეობს აქტიურად საუბარი, ანუ რა არის ის მაგალითად შემოფერხებელი ფაქტორები, რამაც ეს საქმე, ესე რომ ვთქვათ, ბოლომდე ვერ მიიყვანა? ვერ გეტყვით, ალბათ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებმა გამოიწვია ცოტაოდენი გადადება ამ საკითხის. დარწმუნებული ვარ, რომ ტექნიკური რეგლამენტი მალე შევაძალაში და ყველასთვის იქნება სასარგებლო. ამ რეგლამენტთან დაკავშირებით მოლოდინი ბევრია, მით უმეტეს ის 1 წლით არის გადავადებული, ამავე დროს საკონსტიტუციო სამართლოში სარჩელი შეტანილი არის და საკონსტიტუციო სამართლოს გადაწყვეტილება ამაზე ჯერ არ არსებობს. ფინანსთა სამინისტროს ყოველ შემთხვევაში მიუხედავად ისე, რომ ითხოვენების საერთოდ გაუქმებაში ჯერ ეს გადაწყვეტილება არ მიუღია. ნამდვილად საინტერესო მიმართულებაა და ცალსახად მნიშვნელოვანი არის ადგილობრივი წარმოებების
ხორბლის თემა, მისი განვითარების მნიშვნელობა და ის რომ თუნდაც კონდეს შესაძლებლობა რომ ადგილზე ნაწარმოები ხორბლით უფრო მეტი წილის თქვათ მოცვა მოახერხოთ ვიდრე 10-15% და იმედია შემდეგი შეხვედრისას გვექნება მეტად რეალური გეგმებზე საუბრის შესაძლებლობა. მადლობა იმის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად კეთილმა კუბლაშვილს კომპანია აგრიკომის დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი კომპანიის შესახებ უნდა მოგიყვეთ. კომპანია მოდუსის 20 წლიანი საერთო ღონისძიება გონიოს ზღვის სანაპიროზე შედგა. საღამო დამფუძნებლებმა მისაუთ სიტყვით გახსნეს და 2-10 წლების განმავლობაში გაწეული შრომისათვის თანამშრომლებს მადლობაც უთხრეს. გარდა ამისა, დაჯილდოვდნენ კომპანიის სტაჟიანი თანამშრომლები. გათამაშებამ კი ყველაზე იღბლიანი ადამიანებიც გამოავლინა და რა თქმა უნდა მათ სიურპრიზებიც ერგოთ. როგორც ჩაიარა მოდუსის 20 წლის იუბილემ და რა გეგმები აქვს დამფუძნებლებს საომალოდ. მარიამ ადამიან მოგყვება. კომპანია მოდუსმა წარმატებული მოღვაწეობის 20 წლიანი ისტორია საზეიმო ვითარებაში შეაჯამა. ეს ის ბრენდია, რომელიც წლების გამოცდილებას ითვლის სამშენებლო მასალების სფეროში მოღვაწეობს და ახორციელებს როგორც საერთაშორისო ბრენდების იმპორტს, ასევე ჩართულია შიდა დინამიურად მზარდი წარმოებისა და რეალიზაციის პროცესებში. საიუბილეო საღამოს მოდუსის გუნდის წევრები და დამფუძნებლები ესწრებოდნენ და ყველამ ერთად 2000 წლეულის მანძილზე გაწეული შრომა შეაჯამა. დღეს არაფორმალურ გარემოში საზეიმო ვითარებაში აღნიშნეთ მოდუსის 20 წლის იუბილემ. შეკრებილები ვართ მთელი გუნდის წევრები და ვიხსენებთ დაარსების დღიდან დღემდე განვლილ პერიოდს. გარდა ამისა, ჩვენ იუბილესთან დაკავშირებით მომხმარებლებისთვის სხვადასხვა კონკურსი და გათამაშება ჰქონდა ჩაშვებული. გამოვლინდა ჩვენი სოციალური ქსელის გამარჯვებულიც. დღეს კი ყველანი ესეც საზეიმო ვითარებაში აღნიშნავთ უკვე იუბილეს შიდა წრეში. მთავარი მიზანი და მნიშვნელობა არის ის, რომ მომხმარებლებისთვის კიდევ უფრო საინტერესო იყოს ჩვენი პროდუქტი. აქვე მინდა გითხრათ, რომ ბევრ საინტერესო იდეას ჩაეყარა საფუძველი. გონიოს ზღვის სანაპიროზე გამართულ წვეულებაზე, რომელსაც მუსიკალურად ცოცხალი ბენდი აფორმებდა, გაიხსენეს კომპანიის მიერ განვლილი გზა, ბიზნეს იდეის შექმნიდან დღემდე, მოღვაწეობის პერიოდი და ზრდის ეტაპები. ასევე დაჯილდოვდნენ კომპანიის სტაჟიანი თანამშრომლები, რომლებიც 10 ან მეტი წელია რაც მუშაობენ მოდუსში. გარდა ამისა, ღონისძიებაზე საზეიმოდ დაიჭრა ტრადიციულად საიუბილეო ტორტიც და დარიგდა ბევრი საჩუქარი. მოდუსი ეს არის კომპანია, რომელიც არის აბსოლუტურად ქართულ ინვესტიციაზე დაფუძნებული. სათავეს მოდუსი იღებს 90-იანი წლებიდან და ის ბაზარზე ოპერირებას აკეთებს როგორც სამშენებლო მასალების ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია საქართველოში. რაც მთავარია, კიდე მოდუსი გაერთიანებული არის დარჯგუფში, რომელიც შემოფარგლული არის არა მარტო პროდუქციის წარმოებით, არამედ ის არის დაკავებული სამშენებლო ბიზნესით, როგორიც არის საცხოვრებელი ტიპის სახლები, აპარტამენტები და კომერციული ფართები. რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს კომპანია არის ფინანსურად სტაბილური, ძლიერი. კომპანია მოდუსში მუშაობ უკვე 10 წელია და მეტი. ამ ხნის განმავლობაში კომპანიასთან ერთად გავიარეთ საკმაოდ დიდი გზა, საკმაოდ რთულიც, მაგრამ ასევე გავიარეთ საკმაოდ საინტერესოდ. ამ ხნის განმავლობაში იყო ბევრი წინსვლა, ბევრი საინტერესო სიახლეები. ანუ ესე ვთქვათ, კომპანიასთან ერთად საკმაოდ ჩვენც გავიზარდეთ. რაც შეეხება თავად კომპანიას, მოდუსში წარმოდგენილია სრული ასორტიმენტი სამშენებლო და სარემონტო მასალების, ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა წვრილმანი პროდუქტების კატეგორიიდან. მთავარი ორიენტირი კი მაღალ ხარისხზე და დაბალ ფასზე კეთდება. ჰიპერმარკეტების ქსელი დღევანდელი მდგომარეობით 6 ფილიალით არის წარმოდგენილი საქართველოში, ხოლო რემონტისა და განახლების პროცესშია ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ფილიალი თბილისში, რომელიც მიმდინარე წლის ზაფხულში მომხმარებლებს სრულიად განახლებული შოურუმებით შეხვდება. დაგარტმა ტურიზმის პროგნოზს გადახედა. მიმდინარე წელს საინვესტიციო ბანკი საქართველოს 4.900.000 ტურისტის შემოსვლას პროგნოზირებს, რაც წინა პროგნოზთან შედარებით 400.000 ტურისტით შემცირებული მაჩვენებელია. 2019 წლის ივნისში წინა თვესთან მაისთან შედარებით საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური ვალუტის რეზერვები 16 მილიონი დოლარით, ანუ 4,1%-ით გაიზარდა და 3,9 მილიარდი დოლარი შეადგინა. ეს რეკორდული მაჩვენებელია.
TPC ინფლაციის დონის დაჩქარებას პროგნოზირებს. ბანკში აღნიშნავენ, რომ თუ კი ლარის კურსი გარკვეული პერიოდის განმავლობაში შენარჩუნდება არსებულ მაჩვენებელზე და არ გამყარდება, ინფლაციის მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალი იქნება და მათ პროგნოზსაც გადააჭარბებს. ტრანსანატოლიური მილსადენი ტანაპის სრულად არის მზად აზერბაიჯანული გაზი ევროპას მიაწოდოს. აზერბაიჯანის სახელმწიფო კომპანია სოკარის მიერ გავრცელებული განცხადების მიხედვით, პროექტი ნავარაუდევზე რამდენიმე მილიონით ნაკლები 7 მილიარდი დაჯდება. ტანაპის 450 კილომეტრიანი მილსადენით აზერბაიჯანული გაზი შახტენის იორიდან საქართველოს და თურქეთის გავლით საბერძნეთის საზღვარს 18 ივნის კვეთდა. სამხრეთის გაზის დერეფნის პროექტით საქართველოსა და თურქეთის გავლით ევროპისათვის აზერბაიჯანული გაზის მიწოდება განხორციელდება. გაზადენი უკავშირდება ტრანსანატოლიურ და ტრანსადრიატიკულ გასადენს, რომლის შედეგადაც შახტენიზის საბადოდან მოპოვებული გაზი საბოლოოდ ევროპის ბაზარზე შევა. ტრანსანატოლიური გასადენი, ანუ ტანაპი სამხრეთ კავკასიის მილსადენის გაგრძელება თურქეთის აღმოსავლეთ საზღვართან, ტანაპი თურქეთის დასავლეთ საზღვართან ტრანსადრიატიკულ გასადენს შეუერთდება. აქედან ტაპი გადაკვეთს საბერძნეთს და იტალიის გაზის ტრანსპორტაციის ქსელს შეუერთდება. პოლონეთის სასამართლო ამასობაში დამნაშავედ ცნო მთავრობის ყოფილი თანამშრომელი რუსეთის სამხედრო დაზვერვისათვის გასაიდუმლოებული ინფორმაციის გადაცემის გამო. ვარშავის საოლქო სასამართლომ 5 ივლისს 3 წლით პატიმრობა მიუსაჯა მამაკაცს, რომელიც იდენტიფიცირებულია როგორც მარეკ ვ. სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად მსჯავრდებული 2018 წლის დასაწყისში მუშაობდა ეკონომიკის სამინისტროში, როდესაც ის დააპატიმრეს და ბრალი წაუყენეს ენერგეტიკულ სექტორთან დაკავშირებული საიდუმლო ინფორმაციის რუსეთის სამხედრო დაზვერვისათვის გადაცემაში. ეს სავარაუდოდ 2015-2016 წლებში მოხდა. ჯაშუობაში ბრალდებულის დაპატიმრების დროს პოლონურ მედიაში დაიწერა, რომ პოლონელმა მოხელემ მოსკოვს მიეწოდა ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ როგორ აპირებდა პოლონეთის მთავრობა რუსეთის გაზის იმპორტის შემცირებას და ჩრდილოეთი ნაკადი 2-ის გასადენის პროექტის შეფერხებას. მას შემდეგ, რაც რუსეთში ქართული ღვინის ხარისხის კონტროლი გამკაცრდა, უკვე ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც როსპოტნებნadzორი ღვინის რამდენიმე პარტიას იწუნებს. BMG-სთან ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან მუხუზლამ თქვა, რომ მათთან ოფიციალური რუსეთისგან ინფორმაცია აგვიანებს, თუმცა კომპანიებისგან აქვთ ცნობები, რომ ერთეულ შემთხვევებში უკვე მოხდა ქართული ღვინის დაწუნება და შესაბამის პარტიებს გარკვეული პროცედურების შემდეგ საქართველოში გამოაბრუნებენ. მუხუზლა აღნიშნავს, რომ ბაზრების დივერსიფიცირება მნიშვნელოვანია, ამიტომ ღვინის ეროვნული სააგენტო მომავალი წლიდან აქტიურ მარკეტინგულ კამპანიებს მიმართავს. წელს უწყების ბიუჯეტი ამ მიმართულებით 6 მილიონი ლარის ფარგლებში იყო. მომავალ წელს და მარკეტინგულ ღონისძიებებზე დაახლოებით 9 მილიონი ლარი დაიხარჯება. განსაკუთრებული აქცენტი კი შეერთებული შტატების ბაზარზე ქართული ღვინის ცნობადობის გაზრდის მიმართულებით გაკეთდება. ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტთან სატვირთო ავტომობილების დაახლოებით 6 კილომეტრიანი კოლონა დგას. საკუთარ რიგს რამდენიმე ასეული სატვირთო ავტომობილი ფასანაურიდან საქართველოს-რუსეთის საზღვრამდე ელოდება. BMG-სთან ერთად მომცხოვრებმა თქვა, რომ მათ ეუბნებიან, რომ რუსეთის საბაჟო შეფერხებით მუშაობს და გაზრდილი ტვირთნაკადის გამო საბაჟო დროულად ავტომობილებს ვერ ატარებს. შემოსავლების სამსახურში კი BMG-სთან განმარტეს, რომ ქართული საბაჟო ჩვეულ რეჟიმში ფუნქციონირებს. გრძელი რიგების გამო შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიცია სატვირთო მანქანებს ეტაპობრივად ატარებს და რიგებით სწორედ ამან წარმოშვა, რაც პირველი შემთხვევა არ არის განმარტავენ შესაბამის უწყებებში. ლეონ ალაფიშვილი საპენსიო რეფორმას საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრებს. იურისტი BMG-სთან აღნიშნავს, რომ სარჩეული უკვე მომზადებულია და მისი დეტალები უახლოეს მომავალში გაცხადდება. მოქალაქეებს ამერიკაში ჰქონდათ ეგრეთ წოდებული მინიმალური პაკეტის შეძენის ვალდებულება, ანუ ფულის გადახდის ვალდებულება, ხოლო თუ ამ ვალდებულებას არ შეასრულებდნენ, დაახლოებით $7 ჯარიმას ექვემდებარებოდნენ. ამერიკის უზენაესმა სასამართლომ კი დაადგინა, რომ თუ კი კანონით დაკისრებულ გადასახადს თან ახლავს სახელმწიფოს მიერ იწულება, სანქცია ჯარიმის სახით და ეს ჯარიმა მიდის ბიუჯეტში, გადასახდელი იძენს გადასახადის ყველა ნიშანს და ის არსებითად წარმოადგენს გადასახადს, ამბობს ალაფიშვილი და სწორედ ამ სქემაზე დაფუძნებით ის აპირებს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართოს საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით.
საქსტატის აღმასრულებელი დირექტორის გოგიტა თოდრაძის განცხადებით, სტატისტიკის ეროვნული სამსახური ამ წელს ეროვნულ ანგარიშთა სისტემის ახალ მეთოდოლოგიაზე გადავა, რაც ეროვნულ ანგარიშებში რამდენიმე ცვლილებას ითვალისწინებს. მათ შორის საუბარია ჩრდილოვანი ეკონომიკის დარგების გამოკვლევაზე, რაც თოდრაძის თქმით ეროვნული ანგარიშების ხარისხს გააუმჯობესებს. ეკონომიკის გარკვეულ ნაწილს წარმოადგენს ჩრდილოვანი ეკონომიკა, ანუ აღურიცხავი ეკონომიკა. შესაბამისად, ამ აღურიცხავი ეკონომიკის მასშტაბების შემცირების მიზნით ჩვენ უკვე დავიწყეთ ამ ზაფხულს რამდენიმე მნიშვნელოვანი დარგის შეფასება და გამოკვლევა. ეს გახლავთ კვლევები სოფლის მეურნეობის დარგში დაუკვირვებადი ეკონომიკის მასშტაბების შემცირების მიზნით, რადგან ვფიქრობთ, რომ ბევრად მეტი შეიძლება იყოს აღურიცხავი ეკონომიკის ალბათობა. მეორე მშენებლობის სექტორში, მესამე სასტუმროების და რესტორნების სექტორში და გარდა ამისა, შუალედური მოხმარების კვლევა უნდა ჩატარდეს ყველგან, სადაც ყველა ინსტიტუციურ სექტორს მოიცავს, ამბობს გოგიტა თოდრაძე და აღნიშნავს, რომ მუშაობა ამ მიმართულებით დაწყებულია. თბილისში კახეთის გზატკეცილზე ფეხსაცმლის ქარხნის ისანი მიმდებარე შპს თდკ რესტორნებისათვის მაკდონალდსის რიგით მე-16 რესტორანი აშენდება, რისთვისაც მინიმუმ 6 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და არანაკლებ 35 ადამიანი დასაქმდება. ბიზნესის მხარდასაჭერად კომპანიას სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოსაგან სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 7,000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი 761,500 ლარად საინვესტიციო პირობებით გადაეცა. შპს თდკ რესტორნები 20 წელია, რაც მაკდონალდსის საერთაშორისო ქსელის რესტორნების ოპერირებას ახორციელებს საქართველოში. დღის მდგომარეობით მათ სულ 15 რესტორანი აქვს ქვეყნის მასშტაბით გახსნილი და 1000-მდე ადამიანი დასაქმებული. Pirveli საქართველოს საზაფხულო კამპანიას კახეთის რეგიონიდან იწყებს, რომლის ფარგლებშიც შეხვედრები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან სხვადასხვა ქალაქებსა თუ დაბებში მთელი ზაფხულის განმავლობაში გაიმართება. რა გეგმები აქვს Pirvelis ზაფხულის პერიოდში 16 მუნიციპალიტეტში მთელი საქართველოს მასშტაბით? ანუკა ჯოხაძე მოგუყვება სიუჟეტით, რომელიც ყვარელს ამოქმედებს სტუმრობდა. ზაფხულის კამპანიის ფარგლებში Pirvelis საქართველოს 16 ადგილობრივ მუნიციპალიტეტში მოსახლეობას ურთვიან სტაჟირების პროგრამას თავაზობს. პროგრამაში ჩართული სტაჟიორები Pirvelis სერვის ცენტრებში უფასო სტაჟირებას გაივლიან და შეისწავლიან ინსპექტირების ძირითად სტანდარტებსა და პრინციპებს. Pirvelim დაიწყო მოსახლეობისთვის უფასო სტაჟირების პროგრამა, საზაფხულო სტაჟირების პროგრამა. როდესაც ზაფხულის პერიოდის განმავლობაში მსურველებს, რომლებიც დააკმაყოფილებენ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, შეეძლებათ გაიარონ Pirvelis სერვის ცენტრებში უფასო სტაჟირება და შემდგომში მათი უნარებისა და მიღებული ცოდნის მიხედვით კომპანიის რეგიონალურ ფილიალებში დასაქმდნენ. გასულ უქმეებზე ყვარელის სერვის ცენტრს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესტუმრნენ. ყვარელის მუნიციპალიტეტის მერმა Pirvelis მენეჯმენტთან ერთად ტექნიკური ინსპექტირების ცენტრი დაათვალიერა და გაეცნო სამუშაო პროცესსაც. როსტომ სესიაშვილის თქმით, Pirvelis საზაფხულო სტაჟირების პროგრამაზე ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან დიდი ინტერესი იქნება. აღნიშნული სერვის ცენტრის სწორად და გამართულად მუშაობა უზრუნველყოფს ჩვენი მოქალაქეების, როგორც მძღოლების, ისე ფეხით-მოსიარულე მოქალაქეების უსაფრთხო ცხოვრებას, თანაცხოვრებას და მნიშვნელოვანია ის, რომ რეგიონში ერთ-ერთი ჩვენს მუნიციპალიტეტში ესეთი მოწესრიგებული სერვის ცენტრი. რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლობთ, აქტიურად თანამშრომლობთ, რეკომენდაციას ვაძლევთ მოქალაქეებს, რომ ამ სერვის ცენტრით ისარგებლონ. იწყება, როგორც ჩვენ ცნობილია, უფასო სტაჟირება ზაფხულის და მნიშვნელოვანია, რომ აი ამ წამოწყებას ჩვენ გვერდით უდგავართ და ასე ვთქვათ, კოორდინაციით მიმდინარეობს ადგილობრივ ხელისუფლებასა და აი ამ კომპანიას შორის, რომელიც კიდევ ახალ პროექტს წარმატებით განახორციელებს. Pirvelis საქართველოს ასევე უერთდება კამპანიას დაისვენეს საქართველოში და მოსახლეობას, რომელთა ავტომობილებისთვის ტექინსპექტირების გავლა სავალდებულოა, შვებულებების გათვალისწინებით მომსახურებას საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა რეგიონებში სთავაზობს. ხოლო ისეთი ტერიტორიული ერთეულებისთვის, სადაც ტექნიკური ინსპექტირების მუდმივი ცენტრები არ არის, კომპანია ტექინსპექტირების გადასატან სადგურებსაც ფლობს. ასე რომ თუ თქვენი ავტომობილის ტექინსპექტირება ზაფხულშია სავალდებულო, თქვენ კი შვებულება უკვე დაგეგმილი გაქვთ, თქვენს კომფორტზე Pirvelis მენეჯმენტი იზრუნებს და დასასვენებელი ადგილის შესაბამისად თქვენი ავტომობილის ტექინსპექტირებას 16 რეგიონში შეძლებთ.
სოფლის მეურნეობისათვის ცხელი სეზონი ხურდება, ამ დროისთვის ატმის და ვაშლატამის გაყიდვის აქტიური პერიოდია. სულ რამდენიმე დღის წინანდელი მონაცემებით ატმის და ვაშლატამის აბიტუმე ფაზი მინიმალური 70 თეთრი იყო, მაქსიმალური კი არ ნახევარი. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაცემებით 1 ივლისისათვის ექსპორტირებული ატმის მოცულობა იყო 1000 ტონა. კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, წელს საქართველოში ატმის მოსავლის აღება დაგვიანებით დაიწყო, რამაც ექსპორტის დაბალი მაჩვენებელი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით განაპირობა. გასულ წელს ამ პერიოდში 2000-ზე მეტი ტონა იყო უკვე ექსპორტირებული. როგორ მიდის სეზონი და როგორია სამიზნე მაჩვენებლები? თათია ჩაფიჩეთისთან ერთად უნდა უმასპინძლოთ საქმიანის სტუდიაში სტუმარს გიორგი ხანიშვილი, საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე შემოგვიერთდა. მოგესალმებით გიორგი. მშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ნამდვილად ცხელი სეზონი დაიწყო, მოკლედ კლიმატური პირობების გარდა სოფლის მეურნეობისთვის აქტიური სეზონი იწყება. მე დარწმუნებული ვარ, განახლებული სტატისტიკაც გვექნება ვაშლის და ვაშლატამას შემთხვევაში. მოდით ამ თემით დავიწყოთ, როგორ მიმდინარეობს პროცესი, აღნიშნა უკვე ანამ, რომ მნიშვნელოვნად ფაქტობრივად განახევრებული ექსპორტის მაჩვენებელი გასულ წელთან შედარებით, რა არის ამის მიზეზი, ასე ვთქვათ, ხომ არ არის სხვა ფაქტორებიც, იგივე ვიცით, რომ გასულ წელს მაგალითად 67% ექსპორტირებული იყო რუსეთში, ეს ფაქტორები რამდენად ახდენს გავლენას, როგორ მიმდინარეობს ამ კუთხით პროცესი? დაგვინიშნოს, რომ წლევანდელი სეზონი ზოგადად ატმის ვთქვათ მოკრეფის და ექსპორტის დაიწყო ძალიან დიდი წარმატებით. როგორც ქალბატონმა ანამ აღნიშნა, სეზონის ნაგვიანები დაწყება გასულ წელთან შედარებით, ეს არის კლიმატური პირობებით განპირობებული. შარშანდელ იმის წინ სეზონებს თუ დაუბრუნდებით, ყოველ წელიწადს სხვადასხვაგვარად იწყება ექსპორტი. ექსპორტი დღეს ახლა ამ წუთისთვის არის ძალიან აქტიურ ფაზაში. უკვე ექსპორტირებულია 3000 ტონაზე მეტი ატამი, რაც ფაქტობრივად უკვე უახლოვდება იმ ნიშნულს, რომელიც შესაბამისად გასული წლის ამ პერიოდისთვის იყო. მიმდინარე წელი მნიშვნელოვანი იყო აგრეთვე, იმიტომ რომ დაიწყო ძალიან მაღალი საფასო პარამეტრებით. პირველი პარტიები, რომელიც გავიდა, იყო 4 რიცხვის და ატამი. ეს იყო საერთოდ უნიკალური შემთხვევა ქართული მეატმეობის ისტორიაში. ფაქტობრივად ახლა ფასები შედარებით დასტაბილურდა, ანუ ჩამოვიდა ისეთ მყარ ფასებზე, როგორიც იყო გასული წლის პერიოდში. ეს არის დაახლოებით ხარისხიანი ატამი ლარი და 30-ის პირობებში შესაბამისად უკვე ნაკლებ ხარისხიანი უფრო ნაკლებად ფასობს, სხვადასხვა ფასია ბაზარი, რომელსაც ადგილობრივის მიეწოდება საექსპორტო პროდუქცია გადის. ადგილობრივ 40-30 თეთრი ცხვირის. 40 და 40 თეთრი ეს არის პროდუქცია, რომელიც არის ეგრეთ წოდებული დასეტყული, რომელიც გასულ წლებში პრაქტიკულად მსგავსი ატამი ვერ იყიდებოდა, ან თუ იყიდებოდა მხოლოდ გადამამუშავებელ სექტორში, სადაც კიდევ უფრო ბუნებრივია დაბალი ფასია შეთავაზებული. ამიტომ მიმდინარე სეზონი მიდის აბსოლუტური წარმატებით და იმედი გვაქვს, რომ კიდევ ესე გაგრძელდება. მნიშვნელოვანია აგრეთვე ის ფაქტი, რომ ატმის სეზონის ასეთ წარმატებაზე იმუშავა სახელმწიფოს მიერ განხორციელებულმა პროგრამებმა. კახეთში მუშაობს უკვე 9 მაცივარი და მიმღები საწარმო, რომელიც მიიღებს, გადაამუშავებს. ჩვენ 3-4 დღის წინ კახეთში ვიმყოფებოდით, ერთ-ერთ ასეთი საწარმო დავათვალიერეთ. ფაქტობრივად იქ მუშაობს 150-ზე მეტი ადამიანი. ეს ადამიანები არიან, რომლებიც მუშაობენ ბრენდირებაზე, ჩაწყობაზე და ბაზრისთვის მომზადებაზე პროდუქციის. კონკრეტულად იმ საწარმოდან უკვე გასული იყო 150 ტონა მეტი ატამი, მაღალხარისხიანი ატამი და მზადება მიდიოდა აბსოლუტურად სწრაფი ტემპით. ამავე დროს, რა თქმა უნდა, შიდა ბაზარზეც როგორც აღნიშნე, იქაც მიეწოდება, ფასები არის მაღალი, თუმცა დღეისაც უკვე ვიდრე თქვენ ფასები ახსენეთ, მცირედ შემცირებულია საფასო პოლიტიკა, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ბაზრის თემა, იმიტომ რომ დღეში თუ იკრეფებოდა 200-300 ტონა ატამი, ახლა არის პიკის პერიოდი, როდესაც 800-დან 1000 ტონამდე ატამი იკრეფება, ბუნებრივია მიწოდების გააქტიურება, ფასების შედარებით დააკორექტირება. მიუხედავად იმისა, რომ გვიან დაიწყო სეზონი, იმ ბაღების მოცულობით, რაც დღეს არსებობს და იმ თქვა ამინდის გათვალისწინებით თქვენ დასაწყორი ახსენეთ, რომ შაშან თქვა არ იყიდებოდა საერთოდ წელს თანხაში გამოხატული თქვა შემოსავალი, რამდენად შეიძლება რომ შემცირებული გაზრდილი იყოს ან შენარჩუნებული იყოს იგივე მაჩვენებს. აი დაახლოებითი გათვლები რო გაქვთ, დღეს პიკზე ვართ და ვიცით თქვა მე ან კლება როგორ წავა, ან მანამდე როგორი იყო ტენდენცია. მე შემიძლია გითხრათ ტენდენცია ზოგადად როგორი იყო. 2016 წელს ფაქტიურად დაიწყო პირველი შედეგების მიცემა სახელმწიფოს მიერ განხორციელებულმა პოლიტიკამ, ანუ აგრარულ სექტორში ინვესტირებამ, იაფი აგროკრედიტის გაჩენამ დაიწყო პირველი ფაქტობრივი მოსავლის მიღება ატამზე. ეს პირველი იყო გატანილი 5000 ტონა. შემდგომ წლებში გადააჭარბა 10000 ტონას, გასულ წელს 14000 ტონამდე ატამი გავიდა ექსპორტზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიმდინარე წელს იქნება შენარჩუნებული პრაქტიკულად იგივე დონე, სულ მინიმუმ, იმიტომ რომ წლების სხვადასხვა მოიარებით არის. 2018 წელი ზოგადად ხასიათდებოდა ხილის მაღალი მოსავლიანობით. 2019 წელი თრათ ისეთი არ არის. ალბათ ამან გამანაპირობა, რომ იგივე საქსტატის ცნობით 2018 წელს შემოსავლები იყო 190
1 ამერიკული დოლარი, რაც 2017 წლის მონაცემს 92%-ით აღემატებოდა 2000 გასული წლის მონაცემები 2017 წელს შეიძლება რომ ეს მაჩვენებელი გაუმჯობესდეს თუ პირიქით კლების ჩვენ ვფიქრობთ რომ გაუმჯობესდება, იმიტომ რომ აქ არის კიდევ ერთი ნიუანსი, რომელიც არის სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ბაღების თანდათანობით ექსპლუატაციაში შესვლა იწევს ხარისხიანი პროდუქციის წარმოებას. აქ უკვე რაოდენობრივი აღარ არის თავარი, არის ზუსტად საექსპორტო პოტენციალი პროდუქციის, რომელიც ინტენსიური ბაღები გვაძლევს მოსამას ატმის და ნებისმიერი სხვა ხილის მიმართულებით უფრო მაღალ ხარისხიანს, რომელიც პრემიუმ სეგმენტში გადის, შესაბამისად საფასო პოლიტიკა უფრო მაღალია და გატანილი და ექსპორტის შედეგად მიღებული შემოსავლები მოსახლეობის იზრდება. ამავე დროს იმის გამო რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა გავზარდეთ, არის იაფი აგროკრედიტი, ადამიანებს ხელმისაწვდომობა გაუჩნდათ უკვე იმ რესურსზე რომ მოუარო სატამს და თუკი ატმის საშუალო საექტო მოსავლეობა 10-15 ტონა იყო, დღეს ინტენსიურ ბაღებში და კარგად მოვლენილ ბაღებში 25-30-35 ტონა მიიღება. ამიტომ შესაბამისად მიუხედავად წლების არამსგავსობისა, ჩვენ ზოგადად დინამიკას ველოდებით რომ იქნება მუდმივად მზარდი ხილში, ასევე იქნება ყურძენში, იმიტომ რომ საუკეთესო მოსავალი მოდის ყურძენში და საუკეთესოდ არის მოვლილი და ჩვენი ამოცანა რომ სოფლის მეურნეობაში გასული წელს ქონდა არნახული ზრდა. პრაქტიკულად 9 მილიარდი ტონით მეტი პროდუქცია ვაწარმოეთ სასოფლო სამეურნეო, ვიდრე 2017 წელს. ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა შევინარჩუნოთ ეს პარამეტრი, ყველაფერს აკეთებს სახელმწიფო იგივე თავისი ამ პროექტებით, რომელთაც ანვითარებს, ნახოთ როგორი წელი იქნება. ჯერჯერობით ცუდი წელი არ მიდის ხორბალთან დაკავშირებით ადგილობრივი მოსავალი. ასევე ატამზე ჩვენ ველოდებით რომ გასული წლის შედეგებს მიუხედავად ნაკლებად მოსავლისა მაინც გავიმეორებთ იმ პარამეტრებში ვიქნებით და როგორც აღნიშნე ღირებულებაში უფრო მეტი იქნება, იმიტომ რომ ჩვენი ინვესტირებით აღშენებული მაცივრები უკვე რო ჩადიხართ იქ და ელაპარაკებით საზოგადოებას, თქვენ ნახავთ თუ რამხელა სიკეთეა ის 9 სივრცე მაცივარი, სადაც შეუძლია ფერმერს მიიტანოს და უკვე დამოკიდებული იყოს არა პირდაპირ იმაზე რომ ფურა დაიტვირთოს და წავიდეს, არამედ გადამუშავდეს, გაგრილდეს, ხარისხიანად შეინახოს, დროში დაყოვნებული იქნეს და ეს უკვე გვაძლევს. აი თუ შევადარებთ დანახარჯებს სახელმწიფოსაც და იმ მოგებას, რასაც იღებს თუნდაც ზრდის პირობებში, რამდენად აბალანსებს ეს ყველაფერი ერთმანეთს და როდის ექნება რეალურად წილი რამდენად შეიძლება იზრდებოდეს? მარტივ რამეს გეტყვით, როდის ექნება არა, უკვე ძალიან დიდი ეფექტია. მთლიან სასოფლო სამეურნეო პროდუქტებში აგროკრედიტი რომ გამოვყოთ, განული წლების მანძილობაში სახელმწიფომ დააფინანსა 231 მილიონი ლარის პროცენტი და საწარმოების მიერ, რომელმაც მიიღეს ეს სიკეთე, დამატებით გადახდილი გადასახადები უკვე 600 მილიონს აჭარბებს. უკვე სამჯერ მეტი გადასახადი გადაიხადეს იმ საწარმოებმა, რომელთაც მიიღეს ეს სიკეთე სახელმწიფოსაგან. ჩვენთვის თავარი იყო გაჩენილიყო ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და საწარმოო და ბიზნესი დამოუკიდებლად ვითარდება. მათ აქვთ აბსოლუტურად შესაძლებლობა პერსპექტივა ვითარდებიან 190-ზე მეტი საწარმო გაიხსნა საქართველოში. მე გთხოვთ ჟურნალისტებს უბრალოდ ჩაბრძანდეთ ყვარელში ჯორჯია ნეიჩერეს საწარმო ნახოთ და მე ვისაუბროთ რა შეუძლია ქართულ მეწარმეობას, რა შეუძლია ქართულ ფერმერს. სოფლიოს 40 ქვეყანაში იყიდება პრემიუმ კლასის პროდუქცია, არ იყიდება სამწუხაროდ საქართველოში ეს პროდუქცია, ეს არის ქართველი მეწარმეები, რომლებიც აწარმოებენ სოფლიო ბაზრისთვის პროდუქციას, რომელთაც აქვს ერთადერთი პრობლემა დეფიციტი ნედლეულის. ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პერსპექტივები როგორც ქვეყანას, როგორც საწარმო პოტენციალს და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ინვესტიციები და პროექტები არის აბსოლუტურად გამართლებული. მეორე ეტაპი, რომელზეც ახლა სახელმწიფო მუშაობს, ეს იყოს ინკლუზიური, საყოველთაო, იმიტომ რომ 32,000-33,000 ბენეფიციარი ყავს ამ პროექტებს ამ ეტაპისთვის. ჩვენი ამოცანა რაც შეიძლება მეტი იყოს ბენეფიციარი და რაც შეიძლება გაიზარდოს არეალი იმ სფეროებში, სადაც სახელმწიფო კიდე მიეხმარება და ეს დახმარება საშუალებას მისცემს კერძო ბიზნესს, ბანკებს, მათ თავისი წვლილი შეიტანონ ამ ბიზნესის განვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ რასაც სტიმულს ვაძლევთ, დანარჩენს უკვე ბიზნესი აკეთებს. ეხლა ეს ცოტა კომპლექსური საკითხია, ბანკებზე შემიძლია გამოყვეთ ამ თემაზე ბევრი რეგულაციიდან გამომდინარე და თქვა ცალკეულ 10-ზე გამართულ თქვა დანახარჯებზე, რომელთაც ვერ გაამართლეს ფაქტიერ შემთხვევაში, მაგრამ საერთო ჯამს და სურათს თქვენ ყოშთხოვში ასახეთავთ. მე მინდა კითხო წაღან თათიამ რუსეთი ახსენა, ატმისათვის მართალი ყველაზე დიდი წილი რუსეთზე გადიოდა. წელს ბაზრის განაწილება როგორი გვაქვს საექსპორტო ნაწილში და რამდენად არის აი წაღანაც ვაუბრობთ რომ ლარსზე პრობლემები არის იმის გამო რომ მიხვდეთ რომ ჩვენ თქვა ჩვენთან გამართულად მუშაობს გამშვები პუნქტი მიღების შემთხვევაში არ არის ყველაფერი მოწესრიგებული და 19 გამშვები პუნქტიდან 2 არის მხოლოდ დატვირთული ყოველთვის ტურიზმის ადმინისტრაცია ამას გვიდასტურებს აქვს თუ არა იგივე ატმის და ვაშლატამის თქვა ბაღების მეპატრონეებს ან ექსპორტიორებს პრობლემები ამ მიმართულებით და დღეს
რა მონაცემები გაქვთ ბაზარი როგორ ნაწილდება? იმიტომ რომ ჩვენ რუსეთის გარდა მოხდა დიდი წილი რუსეთში გადადა სხვაგანაც კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვა და დიდი მადლობა ამ კითხვისათვის, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებული პროექტები აქვს ბოლო 6 წელიწადის მსხვერპლობაში აბსოლუტურად მიმართულია ბაზრის დივერსიფიცირებისაკენ. რა თქმა უნდა, რუსეთი არის და იქნება ჩვენი მეზობელი პარტნიორი, რომელთან სავაჭრო ურთიერთობები ყოველთვის იქნება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როგორც ბაზრის. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ კახეთში ჩავატარეთ შეხვედრა ფერმერების, ასე ვთქვათ, თხოვნით და რეალურად ნათლად გამოიკვეთა, რომ ქართულ ფერმერებს ძალიან კარგად აქვს ზღვარი გავლებული იმ ფასეულობებს და წითელ ხაზებს შორის, რომელიც სახელმწიფო ფასეულობებია და ასახება ოკუპაციის და მსგავს თემებს, მაგრამ ასევე კარგად შეეგზნეს თუ რას ნიშნავს სწორი გამართული მშვიდობიან გარემოში ინვესტირება და ბაზარზე გასვლა. მე ვეტყვი სახელმწიფო პოლიტიკისთვის ყველაზე მარტივ რამეს და ამით მე ასე ვთქვათ ამ თემას ამოწურავ. 2012 წლისთვის საქართველოში ღვინის სექტორი, რომელიც ყველაზე დაწინაურებულია და იმიტომ ვიღებ მაგალითად. სულ არსებობდა 20 გამტანი კომპანია და მსოფლიოს 20 ქვეყანაში იყიდებოდა ქართული ღვინო, მათ შორის 14-ში ყოფილ საბჭოთა ქვეყანაში და 80% ამ ღვინის მოდიოდა რუსეთის ბაზარზე. 2018 წელს მსოფლიოს 53 ქვეყანაში იყიდება ქართული ღვინო, ანუ დივერსიფიცირება სწორედ აქეთ არის მიმართული. გამტანი კომპანიების რაოდენობა არის 251 და გაყიდული რუსეთში გაყიდული პროდუქციის პროცენტული წილი 80-დან ჩამოვიდა 58%-ზე. რა თქმა უნდა, ეს ერთ-დღეს არ იქნება. ატამში ამ შემთხვევაში აბსოლუტურად გეტყვით, რომ 67%-ია. ჩვენ კუვეთში წვიდით ატამს, მაგრამ ერთი ფურა და ორი ფურა ვერ ახდენს იმ გავლენას ბუნებრივია. ამიტომ რა არის საფუძველი? რა შემთხვევაში გავყიდით ატამს ევროპაში? თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს DCFTA-ის ხელშეკრულება, რომელიც გვაძლევს თავისუფალ წვდომას ბაზარზე, მაგრამ ბაზარს უნდა შესთავაზოს შესაბამისი ხარისხიანი ბრენდირებული იმ პარამეტრების დამახასიათებელი პროდუქცია, რომელსაც იღებულობს ევროპული ბაზარი. ჩვენს მიერ განხორციელებული ინვესტიციები საწარმოებში, მაცივრებში, გადამამუშავებელში სწორედ აქეთკენ არის მიმართული, რომ ჩვენ შევქნათ მეტი ის პროდუქცია, რომელიც აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს და ხელმისაწვდომია უკვე ის ხარისხობრივი მაჩვენებლები ევროპული მომხმარებლისთვისაც და თუ დააკვირდებით დინამიკას, ჩვენ ყოველწლიურად გვაქვს უფრო და უფრო მეტი ზრდა ევროკავშირის ბაზარზე, მეტი შესაძლებლობები იმ პროდუქციაში, რომელსაც ევროკავშირში შეტანა შეიძლება ესეთია მაგალითად ხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ხორცის სისტემა, რომელზეც ჩვენ გაფრის ქვეყნებში ვყიდით, ძალიან მრავალი წელი დაგჭირდება და თავდადებული შრომა, რომ როგორ პირველი სიგნალი გაჩნდეს, რომ ჩვენი ხორცი შეიძლება ევროპულ ბაზარმა მიიღოს. მაგრამ იქ სადაც შესაძლებელია ბატონ გიორგი, ეს გადანაწილება ღვინო ახსენეთ, ღვინის ბოლო მონაცემებით თუ არ მიშლება 70%-მდე იყო რუსეთის წილი მთლიან ციხში 60 კომპანიას გააქვს 251-დან და მაინც ძალიან მაღალია ძალიან მაღალია დადებითი ტენდენციებისა. ეს იქნება ძალიან თითოეულ ჩვენ ბაზარზე, რომელზედაც ჩვენ ასეთ მუშაობთ. ეს არის სოფლიოს ყველა ბაზარი. თქვენ იცით, რომ სულ ცოტა ხნის წინ ძალიან დიდი გამოფენა იყო ტოკიოში ქართული ღვინის 8000-წლიანი ისტორიის. ჩვენ ასე ვთქვათ, ბორდო ჩვენ გავხსენეთ ამ 8000-წლიანი ისტორიით. სახელმწიფო ხარჯავს მილიონობით ლარს სწორედ იმისათვის, რომ ამ ახალ ბაზრებზე შეღწევადობა გაიზარდოს, ცნობადობა გაიზარდოს. რამდენით იქნება გაზრდილი წელს აი ატმის და ხილის შემთხვევაში როგორ გონიათ 67%-დან რამდენი გამიჭირდება ვთქვა, რომ ეს ზრდა იქნება ძალიან შთამბეჭდავი 10 და 15 და 20%, მაგრამ რეალურად სწორედ მაგას ვამბობ, რომ თუნდაც ისეთი საწარმოები, როგორც წეგან ვახსენე და არ მინდეს რეკლამაში ჩამოთვალოს, არის იმის წინაპირობა, რომ მსგავსი პროდუქციის მოცულობა ევროპის და მსოფლიოს ბაზარზე უფრო და უფრო მეტი ინტენსივობით გავა. თუ არ ავაშენებთ საწარმოს, როგორც არ უნდა დიდი სურვილი გქონდეს, ჩვენ ყოველთვის დამოკიდებული ვიქნებით ისეთ ბაზარზე, რომელიც ახლოს არის, რომელთან მეტი ისტორიული კავშირები გაქვს. ნაკლები მოთხოვნები აქვს მათ შორის. მოთხოვნები და ერთ მომენტსაც ვიტყვი, ჩვენთვის ეს არ არის პოლიტიკური ნაწილი. ბიზნესი სხვანაირად მსჯელობს. ჩვენ გვჭირდება ბაზრები, სადაც არის მაღალი გადახდის უნარიანი მომხმარებელი. ეს ბაზარი დღეს ევროპაა, თავისი 500 მილიონი მომხმარებელი. ამიტომ გვინდა ჩვენ რომ გავიდეთ ბაზრებზე. იმიტომ კი არა პოლიტიკურ წრეში მაინც და მაინც ვიღაცასთან მეგობრობთ თუ არ მეგობრობთ. ჩვენთვის მთავარია ვაწარმოოთ მაღალხარისხიანი პროდუქცია, სოფლიო ღებულობს ამ პროდუქციას. თქვენ იცით, რომ საქართველოს მთავრობის ასე ვთქვათ ორგანიზებით მოხდა, რომ ჩვენ გახსნილი გვაქვს 2
მილიარდ ნახევარ მაცხოვრებელზე უბაჟო სივრცე, სადაც შეგვიძლია გავყიდოთ ჩვენი პროდუქცია. ბიზნესმა ეს კარგად იცის, ამიტომაც მოდის ინვესტიცია, არა იმ ტემპით, როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ მოდის, შენდება, კეთდება და პერსპექტივები კიდია. ინვესტიციაზე და სახელმწიფოს პროგრამებზე მინდა ხორბალთან დაკავშირებით კითხოთ. ამ ზამთარს, როგორც მეხობრეები ამბობენ, იყო ზამთრის გვალვა, ან ფაქტობრივად ნალექი არ ყოფილა, რაც განაპირობებდა იმას, რომ ის გაზაფხულზე რო წვიმიანი პერიოდი არ ყოფილიყო, ის ხორბლის მოსავალიც არ გვექნებოდა, რაც დღეს საქართველოში გვაქვს. წეღავს საუბრობდით სტუმართან მათ შორის იმ პრობლემაზე, რომელიც ხორბლის მოსავლიანობას უკავშირდება, ეს არის მცირე მიწიანობა, ფერმერების თქვათ ნაკლებად მომზადება, ხარისხთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. სახელმწიფოს გადმოსახედიდან დღეს რა ჭირდება ამ დარგს, იმიტომ რომ ჩვენ წეღანად ვთქვი, რომ ისტორიულად არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ბოლო 2 ათეულ წელს ან ბოლო 3 ათეულ წელს ისტორიულად ვიყავით ხორბლის წარმოებელი ქვეყანა და გქონდა შესაძლებლობა, რომ მოთხოვნები ნაწილობრივად ყოველ შემთხვევაში 13-12%-ზე მეტი დაგვეკმაყოფილებინა. სამინისტროს თქვათ გადმოსახედიდან დღეს რა პროგრამები არსებობს, სათხიდავთ თქვენ პრობლემებს და რა შესაძლებლობები არსებობს? აქაც ძალიან კარგი კითხვა და დიდი მადლობა სწორედ ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ქალბატონი ქეთი, რომელიც აქ იყო და ძალიან კარგი პიროვნება და კარგი ხელმძღვანელია, ხელმძღვანელობს ახლა იმ კომპანიას, რომლის დირექტორიც დაახლოებით 20 წლის წინ ვიყავი მე. ამიტომ ხორბლის თემა ეს არის ჩემი მშობლიური თემა, ძალიან ბევრ რამეზე ვზრუნავდით მაშინაც. ათეული წლები გავიდა, სახელმწიფომ პრაქტიკულად ამ მიმართულებით ვერ გადადგა ნაბიჯები. პრობლემის გადაჭრა დაიწყო ძალიან მძიმედ, ისევ და ისევ ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ, ისევ და ისევ იაფი კრედიტი და ხელმისაწვდომობით. თქვენ რაც აღნიშნეთ, გვალვიანი პერიოდი იყო, მე მახსოვს 2000 წელი, როდესაც გვალვიანი პერიოდი იყო და იმის გამო რომ მოსახლეობას ჰქონდა ძალზე ნაკლები გამოცდილება და ნაკლები ხელმისაწვდომობა რესურსებზე, ფაქტობრივად ქვეყანაში მოსავალი საერთოდ განადგურდა 0 იყო და მოგვწეს პირველი 6000 ტონა სათესლე ხორბალი დაგვეხმარა სხვადასხვა მეგობარი ქვეყნები, რომლის შემდგომაც მივიღეთ მართლა ძალიან კარგი მოსავალი, ეს იყო პიკი, სადღაც 300,000 ტონა მოსავალი მივიღეთ მაშინ და იმის მერე არც არაფერი არ გაკეთებულა ისეთი მასშტაბური სოფლის მეურნეობაში. პირველი წელია 2018 წელი, როდესაც გარდა იმისა, რომ არსებობს აგროკრედიტი, რომელსაც იყენებს ხორბლის მწარმოებლები, გარდა იმისა, რომ არც ერთი კვადრატული მეტრი სასაწყობო ფართობიდან ხორბალი რომ დაესაწყობებინათ. ამ 6 წლის მანძილზე კახეთში გაკეთდა 84,000 კვადრატული მეტრი ფართობი, სადაც შეიძლება ხორბალს ინახავდნენ და ინახავენ. ახლა იმიტომაც არის, რომ ადგილობრივ ბაზარს ქართული ხორბალი ახლა ნაკლებად მიეწოდება, იმიტომ რომ შესანახი სივრცეები გახდა. ქართული ხორბალი ინახებოდა ასაფრენ ზოლზე, დედოფლის წყაროს სამხედრო თვითმფრინავის ასაფრენ ზოლი იყო, ყველა დიდი პოლიგონის შესანახი ადგილი, ყველა ვიცის კახეთში ვისდარაძავენ ჩახვიდეთ. ეს ნაბიჯები გადაიდგა. ჩვენ ვაშენებთ საწყობებს, ვაშენებთ ასე ვთქვათ, ზრდით იმ მოცულობებს, რომ ფერმერებმა იგრძნო რა სიკეთე შეუძლია მიიღონ. ვაძლევთ ხელმისაწვდომობას, უფინანსებთ პროცესს. გამოყოფილი არის პირველი 4 მილიონი დამატებით, აი მიმდინარე წლის 2018 წლის 19 წლის ბიუჯეტში, როდესაც გაკეთდება ცალკე განუცალკევებული პროექტი, რომლის საფუძველში იქნება იმ გადამამუშავებელი სიმძლავრეების შექმნა ელევატორების, რომელიც იქნება მინდვრის ელევატორები და მინდვრის ელევატორების საშუალებას მოგცემს გავაკეთოთ კონსოლიდირების ეფექტი, საიდანაც ადამიანები მიიღებენ იმ სწავლების საშუალებებს და სხვადასხვა შხამქიმიკატებს, რომელიც მოსავლის მოვლას ჭირდება, დააბინავებენ თავის მოსანას, იქნება ლაბორატორია და გაყიდიან. ამის მაგალითად აღებულია ფრანგული კომპანია, რომელიც არის აქსელერი, რომლის ჯიშებსაც ცდის სახელმწიფო ახლა. ჯიშის მოსავლიანობა არის 7-დან 10 ტონამდე, 7 ჯიში იცდება საქართველოში, ახლა ზუსტად ველოდებით ფრანგ ინვესტორებს ჩამოვიდნენ და ამავე დროს იქნება პირველი ნაბიჯები გადადგმული მაღალხარისხიანი ადგილზე გამოცდილი ხორბლის სათესლე მასალის ასე ვთქვათ მიწოდებაზე ხელშეწყობაში. ყველა პროექტი ჩვენ ბუნებრივია გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი, კონკრეტულად მე ხელმძღვანელობ ამ მიმართულებებს და შემიძლია გითხრათ, რომ ბიუჯეტ ზემოთ დამუშავებული პროექტების საშუალო წლიური ღირებულებით 251 მილიონის ღირებულების პროექტები დევს. მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამომდინარე ყველა პრობლემა ბუნებრივია ერთდროულად ვერ გადაიჭრება. ნაბიჯები იდგმება. სწორედ ის არის წლევადელი მოსავლიანობის ასე ვთქვათ მეტი საფუძველი და ღირებულებაში მეტი შემოსავლის მიღება კახელი ფერმერისთვის და ქართლისთვისაც, რომ ამ გადადგმულმა ნაბიჯებმა, ამ შექმნილმა სივრცემ საშუალება მისცა ადამიანებს აიღებენ თუ არა მოსავალს, მაშინვე კი არ გაყიდონ. თქვენ ფიქრობთ, რომ მთელი ეს პროგრამა იგივე ფერმერებს მისცემს იმის ბიძგს, რომ თუნდაც მომავალ წლისათვის მეტი თქვათ ყურადღება დაუთმონ ამ მიმართულებით. მისცა უკვე მეორე მომენტი, ჩვენ წელს ჩავატარეთ პირველი წელი.
დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, როდესაც კომბაინებზე არ ყოფილა პრობლემა. როდესაც ჩვენ შევძელით პრობლემა კომბაინები ვიყიდეთ 30 შარშან 10 წელს ჩვენ დავაფინანსეთ 50%, იმიტომ რომ შეუძლებელია ჩვენი ბიზნესის პირობებში 100%-იანი ღირებულება გადაეხადოს ფერმერმა. 50% საჩუქრად მივეცით ტექნიკაში, ამან განაპირობა ის, რომ ჩვენ მოხსენეთ, გახსოვთ თქვენ გასულ წლებში იმ ამავე სტუდიიდან იქნებოდა ალბათ რომ მივდიოდით აზერბაიჯანში, თხოვლობდით კომბაინებს. წელს პრობლემა ვინმე გაიგო? ისე წყნარად მუშაობს, ყველა მუშაობს, ყველაფერი აღებულია. კახეთში უკვე მთავრდება ალოობა, ქართლში დაიწყება ახლა ინტენსიურად უკვე. თემა შემდგომ გადავლენ ჯავახეთში, ეს პრობლემაც ნაბიჯ გადაეჭრა. ჩვენ ამ პრობლემას ვაგრძელებთ, მომავალი წლისთვის კიდევ გაგრძელდება, როგორც ასე ვთქვათ, ტრაქტორების და სხვადასხვა ტექნიკის დაფინანსება, ისე მოსავლის სამღერების. რამდენს ვაწარმოებთ, რა ხარისხისაც ვაწარმოებთ. იგივე ტექნიკურ რეგლამენტზე იყო საუბარი წინასწარმეტ თემაზე საუბრობდა, რატომ ვერ ხერხდება ამ დრომდე რომ ეს ყველაფერი ერთად. აქაც ძალიან ბევრი ნიუანსია. ჩვენ გვაქვს ძალიან ძიმე დამოკიდებულება ბუნებრივია იმპორტირებულ ხორბალზე. 80-85% ვართ იმპორტირებულ ხორბალზე დამოკიდებული. ბუნებრივია ჩვენმა გავზარდოთ მოსავლიანობა, უნდა გავზარდოთ ნათესის ფართობები, მაგრამ თუ კი არ იქნება ეს ბიზნესი მიმზიდველი, სიტყვის გამო არავინ არ გაზრდის ნათესის ფართობებს. ამიტომ ჩვენ ეტაპობრივად ვაკეთებთ ისეთ წინასწარ საფუძვლო ღონისძიებებს, რომ საშუალება ქონდეს ფერმერმა მიიღოს და გაყიდოს წარმატებულად ეს ხორბალი. მიმდინარე წელს დაახლოებით ვარაუდობთ, რომ იქნება 140-150 ტონა ხორბალი. 140-150 ტონა ხორბალი ჩვენ ვერ გადაგვიწყოთ 600.000 ტონიან პრობლემას, მაგრამ მეორე პარამეტრიც არის საკმაოდ ხარისხიანი ხორბალი. თვითონ ის პარამეტრები როგორიც არის წებოგვარა, როგორიც არის იდეკა, როგორიც არის მინისებურება და ასე შემდგომ არის საკმაოდ მაღალი მის არსებულ მოსავალში. ეს ნიშნავს, რომ წისქვილები აქტიურად შეიძენენ ამ ხორბალს და კუპაში გამოიყენებენ. ერთი ნიუანსიც მინდა ვთქვა, ახლა დრო როგორც წესი ცოტაა, მაგრამ საქმე ბევრია. 2012 წელს სახელმწიფო მიიღო კანონი, რომელსაც სამწუხაროდ ფერმერები ჯერ კიდევ არ იღებენ, გადახდილი დღგ-ს უკან დაბრუნების შესახებ. მათ შორის ხორბალში ეს ნიშნავს, რომ პირდაპირ ხარჯებს ის აიაფებს 150-200 ლარი ჰექტარზე, რაც კიდე მის დამატებით მოგებას აზრდის. ამის დროს დადგება, ამასაც გააკეთებს. საფასო პოლიტიკაში ეხლა ხორბალი ღირს დაახლოებით 53-55 თეთრის პირობებში. ანალოგიური ფასია და ცოტა უფრო ძვირი კერი. ესეთი ფასი არ ყოფილა არასოდეს. იმიტომ რომ აქ ჩვენ ვის შეგვიძლია ვისაუბროთ კურსზე, დოლარზე, არაფერს შუაში არ არის კურსზე დოლარი. მოსავლის ამბების დროს ხორბლის ფასი იყო 30 თეთრი როგორც წესი, გამოდიოდნენ ფერმერები, არ ქონდათ შესანახი მეურნეობა. ამიტომ იძულებული იყვნენ გაეყიდათ. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არ ქონდათ, ამიტომ იძულებული იყვნენ გაეყიდათ. საბანკო სექტორი მუშაობს იმაზე, რომ ხორბალი როგორც ასე ვთქვათ, პროდუქცია გამოიყენონ საგირავნო ინსტრუმენტად. ეს ზრდის ფერმერის შესაძლებლობას, რომ გაყიდოს ხორბალი იმ დროს, როდესაც იქნება ყველაზე მაღალი ფასი. ნაბიჯ ეს ყველაფერი ლაგდება. კითხოთ, აი ესეთის კვლევაში აგრომიმხილვაში იყო საუბარი, რომ წელსპურის ფასი გაძვირდება, იქიდან გამომდინარე საქართველოში მოსავლიანობა დაბალია, რუსეთში დაბალი, ასევე ჩინეთში გაზრდილია მოთხოვნა. თუ შეგვიძლია თქვენ შემთხვევაში აიმე პროგნოზი გავაკეთოთ ამ კუთხით, არსებული რეალობა ეს მოსავლიანობა რაც იქნება, რამდენად შეიძლება გამოიწვიოს ფასების ზრდა საქართველოს. რა თქმა უნდა, ჩვენი ეკონომიკის პრობლემა კონკრეტულად ხორბალთან მიმართებაში არის დამოკიდებული მსოფლიო ფაზებზე. არც რუსეთის ხორბალი, არც საქართველოს ხორბალი არცერთი ამოგლეჯილად არ განიხილება. როდესაც მსოფლიო ფაზები იზრდება, მაშინ ბუნებრივია ქართული ბაზარიც მისდევს ამ ფაზებს. მე ყოველდღიურად მომდის ინფორმაცია თუ რა ხდება მსოფლიო ბაზარზე. ჯერჯერობით რაიმე საგანგაშო ისეთი ციფრი, რომელიც ამოვარდნილი იყო სისტემიდან არ ყოფილა. მსოფლიოს ჰქონდა 2018 წელი რეკორდული მოსავალი მსოფლიო მასშტაბით, მაგრამ დამუშავეთ იგივე რუსეთს, რომელსაც 80 მილიონი ტონაზე მეტი ხორბალი ჰქონდა. იქ 9 მილიონი ტონით ნაკლები მოვა თუ არ მოვა, ეს არ წყვეტს ახლა ისეთ მასშტაბურად ფასებს, რომ ჩვენ ვიფიქროთ, რომ გინდა თუ არა ფასების გაძვირება იქნება. არ მგონია ეგ. ჩვენ გვაქვს სხვა პრობლემა, რომელიც მოსაგვარებელია, რომელსაც ქალბატონი საუბრობდა აქ, როდესაც ორგანიზებული ბიზნესი ჩაანაცვლა არაორგანიზებულმა ბიზნესმა, რომელმაც გაზარდა რისკები, იმიტომ რომ თულებზე შემდგარი ბიზნესი ფასებს წარმოქმნის მყისიერად იმ მომენტისთვის. მთელი მსოფლიო ვაჭრობს ფიუჩერსით. ეხლა თქვენ რომ შეხვიდეთ ნიუ-იორკის ბირჟაზე და ასე შემდეგ, ფასებს ნახავთ, რომ დგინდება სექტემბრის და ოქტომბრის ფასები. და ეს არის 200 დოლარი, 195 დოლარის ფარგლებში. ეს არის მაჩვენებელი. ჩვენც მივიღებთ სათანადო გადაწყვეტილებებს. იმავე ხორბლის რეგლამენტი ჩვენი სამინისტროს დაწერილია, ჩვენი შემუშავებულია, მსოფლიო სტანდარტებს ითვალისწინებს. არის მთელი რიგი შემაფერხებელი გარემოებები, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ამ რეგლამენტს
რეგლამენტმა, მაგრამ აქაც ისევ და ისევ მეთოდურად ნაბეჯ არა ბიზნესის საზიანოდ ჩვენ ყველა გადაწყვეტილებას მივიღებთ, როდესაც სწორი ბიზნეს ურთიერთობა, რომელიც სახასიათოა ამ ხელისუფლებისთვის, იქნება საფუძველი წარმატების და არა ერთკვირიანი წარმატების, რომელიც მე შეიძლება მრავალწლიანი პრობლემად იქცეს. ბატონ გიორგი, ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ ბოლოს აუცილებლად მინდა რომ ვკითხოთ ხილის თემასთან დაკავშირებით, თქვენ თქვით რომ დაუბრუნდება ის სამიზნე მაჩვენებელს, რაც იყო გაცილებით, რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, რამდენად რჩება დღემდე ფაროსანას პრობლემა და ასევე სოკოვანი დაავადებები, ვიცით რომ თავია ძალიან მოკლედ რომ ზოგადად თქვენ ნახეთ თუ არა მეგრულ ენაზე კლიპი გამოვიდა, ზღაპო კლიპი კი არა, ეს პატარა კოსმოსიდან ფაროსანა რო აღარ არის, როგორ საუბრობს მეგრელი. Facebook-ში არის გირჩევთ, ნახოთ. ფაროსანის პრობლემა პრაქტიკულად დაძლეულია. შეიძლება განაცხადოთ ცოტა ხმამაღალია, ეს იქნება მრავალწლიანი ისევ ბრძოლის შედეგი, მაგრამ ფაროსანა მოსახლეობასთან ერთად ჩვენ შევძლებთ რომ გაგვიკონტროლებინა. მოსახლეობამ დაიჯერა რომ 2 წელი, 3 წელი რასაც თავრობა ამბობს რომ პრობლემა არის არა ფაროსანა, არამედ აგროკულტურის ღონისძიების ჩატარება და მოვლა, დაიჯერა 15000 ფერმერი გაერთიანებულია თხილის წარმოებელთა ასოციაციის ეგიდის ქვეშ, მიმდინარე წელს თითოეულ ფერმერს დარწმუნებულია ვიცი ასოციაციაში გაერთიანებული ექნება უმაღლესი ხარისხის თხილი, ამავე დროს ეს თხილი შეძენილი იქნება ფერმერების მიერ საკმაოდ სოფლიო მაღალ ფასებში და არა ისეთ რაღაც რომელზედაც მე სპეკულაციები ახალმე და ვფიქრობთ რომ ეს სეგმენტი დაიწყებს თავისი პოზიციის დაბრუნებას. უფრო მეტსაც გეტყვით. მოსავლიანობა როგორია წელს? მოსავლიანობა წელს იქნება მე 2014 წელს ჩვენ გვქონდა წარმოებული ყველაზე 2014-15 წლებში, როდესაც ყველაზე მაღალი თხილის ექსპორტი იყო 199 მილიონი. სტატისტიკას თუ დააკვირდებით, იქ ახლა ცოტა სხვა სიღრმეებში არ მინდა წავიდე, წარმოებაზე მეტი ქონდა გატანილი. რატომ და რისთვის და რომელ კუთხეზეა საუბარი, ეს შეიძლება ვთქვა. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ჩვენ დაუბრუნდებით 25-30-25000 ტონიან ნიშნოს მიმდინარე წელს, თუმცა არა და ვფიქრობთ რომ ეს იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ აქაც საუბარი არის მარტო მოსავლის რაოდენობა არ არის. აქ არის ხარისხიანი მოსავალი. მიმდინარე წელს აგროღონისძიებებმა უზრუნველყეს თხილის მაღალი ხარისხი, ფაროსანასთან დაკავშირებული ღონისძიებები ახლა ერთი ეტაპი დაგვრჩა, იმიტომ რომ 20 ივლისის მერე სწავლობა აღარ შეიძლება თხილის ბაღებში თავისი ვთქვათ რომ გადავიდეს ის პესტიციდები თვითონ ნაყოფში, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ რომ თხილის მოსავალი უკვე მიღწეულია საკმაოდ კარგი შედეგი, თუმცა ეს არის ბევრად ნაკლები იმასთან შედარებით, რასაც თხილზე ვლაპარაკობ ჩვენ. თხილში საქართველოს უნდა დაიბრუნოს სოფლიოს წამყვანი პოზიციები. მე ამას მოვახერხებთ უახლოეს პერიოდში და ამისთვის დარწმუნებული კიდევ ბევრი სამუშაო იქნება, რომელსაც ეტაპობრივად გაუზიარებს. გელა ხანიშვილი საქართველოს გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილეებს სტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას საინტერესო ინფორმაციისათვის. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგებრუნდებით. წლის ბოლოდან სათამაშოების ტექნიკური რეგლამენტი უნდა ამოქმედდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჯანმრთელობისათვის საშიში ქიმიკატებით დამუშავებული სათამაშოების ბაზარზე მოხვედრა მკაცრად გაკონტროლდება. შესაბამისი რეგლამენტი მომზადებულია და ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული შესაბამისი ევროდირექტივის მიხედვით ევროკავშირის საუკეთესო პრაქტიკა უნდა გაითვალისწინოს. რამდენად ვართ მზად ამისთვის და როგორ იქნება ეს რეგლამენტი? საქმიანი დილის ეთერში ამ თემაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. დილამშვიდობის მოგესალმებით. რატიო ბოლოზე სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროს მოადგილე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობის ბატონო რატი, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რამდენიმე დღის წინ ცნობიერების ამაღლება სათამაშოების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და ადგილობრივ ბაზარზე სათამაშო უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის განხილვა იყო სემინარის მთავარი თემა, რომელიც ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ორგანიზებით ევროკავშირის მხარდაჭერით გაიმართა. რას გულისხმობს რეგლამენტი, რომელიც მომავალი წლიდან უნდა ამოქმედდეს? გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. თქვენს კითხვაზე ხო ამ მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ, რომ სანამ რეფორმა ჩატარდება ჩვენ სფეროში, უსაფრთხოების სფეროში, ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ რაც შეიძლება ინტენსიურად გავავრცელოთ ინფორმაცია, რომ შემდეგ ბაზარი მზად დახვდეს ახალ რეფორმას, ანუ ეკონომიკურ ოპერატორებს გულისხმობს და მათ შორის მომხმარებლებს. ანუ ტექნიკური რეგლამენტი გულისხმობს ვალდებულებებს, რომელიც უნდა დაიცვას ეკონომიკურმა ოპერატორებმა, იმპორტიორმა, მათ შორის მწარმოებელმა, იმპორტიორმა, დისტრიბუტორმა
და რაც უზრუნველყოფს სათამაშოს უსაფრთხოებას. აი რა შემოწმდება ამ უსაფრთხოების ნაწილში, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, ეს არის მნიშვნელოვანი და მეორეს მხრივ, როდესაც სათამაშოების თქვათ მავნებლობაზე ვსაუბრობთ, ხოლმე ხშირად იყო აღნიშნული ისიც, რომ დღეს რეალურად ლაბორატორიები საქართველოში შესაბამისი არ გვაქვს და მით უმეტეს თუ იმპორტირებულ სათამაშოებზე ვსაუბრობთ, რამდენად შესაძლებელი იქნება საზღვარზე ამ სათამაშოების შემოწმება და როგორ რა გაკონტროლდება უშუალოდ და როგორ ამას მე ჩაგაკითხებით კიდევ. რამოდენიმე კითხვა დასვით, ერთი იყო საბაჟოს კონტროლს უკავშირდებოდა, მეორე უსაფრთხოების მოთხოვნებს თუ არ ვწდები, ანუ დავიწყებ მეორედან. უსაფრთხოების მოთხოვნები ეს არის ჩვენი ანუ ბავშვებისთვის ყველა ის საზიანო პოტენციურად საზიანო მოვლენის გამომრიცხავი ზომა, რომელიც უნდა დაიცვას მწარმოებელმა. მათ შორის მაგალითად აალების საშიშროებაზე უნდა იყოს სათამაშო შემოწმებული, მექანიკურ საფრთხეებზე, ქიმიური შემადგენლობაზე და სხვა საფრთხეებზე, რომელიც შეიძლება გამოწვეული იყოს სათამაშოს მოხმარების პროცესში და მიადგეს ბავშვს ზიანის სახით. და ეს ტექნიკურ რეგლამენტში არის ძალიან დეტალურად გაწერილი, რა საფრთხეებია და რა ვალდებულებები აქვს მწარმოებელს, რომ შეამოწმოს ამ საფრთხეებზე სათამაშოები წარმოების პროცესში, ხოლო შემდეგ დისტრიბუციის ეტაპზე ან იმპორტირებისას ჩვენს ქვეყანაში იმპორტიორს და დისტრიბუტორს რომ აქვს ვალდებულება, რომ შეამოწმოს რამდენად შეასრულა მწარმოებელმა მასზე დაკისრებული ვალდებულებები და მოაყოლა თუ არა. ეხლა მეორე ნაწილი, აი ეს ვალდებულებები გასაგებია, რომ ეთერში შევახეთ დეტალურად ვერ ჩავახვალ. დიახ, როგორ უნდა შეამოწმონ და სად უნდა შეამოწმონ? მე ვცდილობ რომ მოკლედ და ზოგადად. დიახ. ანუ შემოწმება საბაჟოზე, ეს იყო მეორე კითხვა. მეორე კითხვას მე შევავსებ ინფორმაციით და არა მარტო საბაჟოზე, არამედ ბაზარზე ზედამხედველობასაც გულისხმობს ჩვენი ფუნქციონირება. ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო განსაზღვრულია როგორც ბაზარზე ზედამხედველობის ორგანო საქართველოში, როგორც საბაჟოზე, ასევე ბაზარზე რეალიზაციის ეტაპზე მოხდება სათამაშოების დოკუმენტური შემოწმება და ეჭვის საფუძველზე თუ კი სააგენტოს აქვს დადასტურებული ეჭვი მოხდება ასევე ტექნიკური შემოწმება ლაბორატორიის დახმარებით. გასაგებია რომ ლაბორატორიები ჯერ არა გვაქვს საქართველოში სათამაშოების გამოცდისთვის. ეს ყველა მიცის და ბუნებრივია, იმიტომ რომ საქართველოს არ ქონდა რაღაც ინსტიტუციური გამოცდილება ან საერთოდ ზოგადად არ მოწვდებოდა სათამაშოების უსაფრთხოება საქართველოში და არ არის ესეთი ლაბორატორიები. თუმცა ჩვენი გამოცდილებით, როგორც კი ინერგება ახალი რეფორმა, ახალი რეგულირება ამა თუ იმ სფეროსი და უსაფრთხოების უზრუნველყოფისათვის აუცილებელი არის აკრედიტირებული პირების გაჩენა. ეს ნიშნავს ეკონომიკური იმპულსის გავრცელებას, ანუ ეს რეფორმა ავრცელებს ესეთ იმპულსს და შემდეგ ფუძნდებიან, ანუ ეკონომიკური სუბიექტებისგან გამოიხატება ეკონომიკური ინტერესი და ისინი აკრედიტაციას გადიან და ფუძნდებიან. ანუ ესეთი ტენდენცია გვაქვს ძალიან მოქნილი, ანუ ამ ტენდენციას და თეორიას ვეყრდნობთ ბატონად, მხოლოდ თუ გაქვთ ინფორმაცია უკვე რომ ვიღაც გეგმავს რომ რა შუაში, თეორიას არა, პრაქტიკას ვეყრდნობით, ცხადია. ანუ თეორიას არა, როგორც გითხარით, ეს გამოცდილება გვაქვს, რაც პრაქტიკას ნიშნავს, სხვა სფეროები, რომ რეფორმა რო დაინერგა, აკრედიტაცია, მაგალითად, ლიფტების უსაფრთხოების სფეროში, ატრაქციონების, საბაგირო გზების, მათ შორის მაღაროების, თუნდაც, ანუ, როდესაც სავალდებულო ინსპექტორობა გახდა, საჭირო და ანუ მომდევნო 6 თვეში დაახლოებით ველოდებით, რომ გაჩნდება საქართველოში ისეთი ლაბორატორიები, რომელიც ერთის მხრივ სახელმწიფოსაც დაეხმარება, რომ შემოწმება ადგილზე მოხდეს ამ პროდუქტის და მეორეს მხრივ ბიზნესსაც, რომელიც თქვა შემომტანი არის, ან მწარმოებელი არის ადგილზე, რომ მან გადაამოწმოს რამდენად თქვა ეთანხმება ამ რეგლამენტს მათ მიერ წარმოებული პროდუქტი ან შემოტანილი პროდუქტი? არა, ეს ერთი ნაწილია და მეორე ნაწილია უბრალოდ ანუ ვერ ვასრულებ ბოლომდე სათქმეს, უბრალოდ ის არის, რომ ჩვენ სააგენტოს გვაქვს ბიუჯეტით გათვალისწინებული შესაბამისი სახსრები, რომლითაც უზრუნველყოფთ გარე ანუ სხვა ქვეყნის ლაბორატორიებში აუცილებლობის შემთხვევაში სათამაშოს გაგზავნას, ასე რომ უსაფრთხოების უზრუნველყოფის სიტყვის სრულ მნიშვნელობას გულისხმობს. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ
სახელმწიფოს მხრიდან ეჭვის ნიადაგზე შემოწმეს სათამაშო უცხოეთში მათ შორის. სანამ თუ არ გაჩნდნენ, არ დაეწია ლაბორატორიები ქართული. ბატონო, თქვენ გქონდათ შეხვედრა ბიზნესთან სემინარი, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, რა ტიპის შეფასებები გქონდათ მათ, რა მოსაზრებები გქონდათ, შენიშვნები, ასე ვთქვათ, რა სამუშაო პროცესი მიმდინარეობს ახლა თქვენსა და კერძო სექტორს შორის? პირველი შეხვედრა იყო ეს, რომელიც კახეთში წარიმართა, ანუ სასტუმრო რედისონში, სადაც თბილისიდან, ანუ ზოგადად არ მარტო თბილისიდან, არამედ საქართველოში არსებული ეკონომიკური ოპერატორების რაღაც ნაწილი, ანუ რასაც გაწუდა ეს გარემო, ანუ ეს სივრცე, დაპატიჟებული იყვნენ, ასევე დაპატიჟებული იყვნენ პარლამენტიდან წარმომადგენლები, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, სააგენტო, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც და იქ მოხდა წარდგენა ამ ტექნიკური რეგლამენტის და ასევე ევროპული გამოცდილების, ანუ შეხვედრას წარმავთავდით ეკონომიკის სამინისტრო, ტექნიკური და სამშობლო ზედამხედველობის სააგენტოს წარმომადგენლები და ასევე ევროპელი ექსპერტები, რომლებიც ევროპის კომისიის დაფინანსებით სააგენტოს ეხმარებიან უკვე წელიწად ნახევარია აპროქსიმაციის, ანუ საკანონმდებლო დაახლოებისა და დანერგვის პროცესში ამ სფეროების. იყო 3 ევროპელი ექსპერტი, რომლებმაც ასევე ევროპული საუკეთესო გამოცდილება გააცნეს აუდიტორიას. ეს იყო ერთი ნაწილი ამ ინფორმაციის გავრცელების ეტაპის. ჩვენ ასევე მანამდე დაახლოებით 200 ეკონომიკურ ოპერატორს გაუგზავნეთ ელექტრონულ. როგორია მათი პასუხი, მათი მზაობა, ან მათი შეკითხვები, რა საკითხებს ეხება ძირითადად? საკითხები, ანუ იყო გამოთქმული მოსაზრება, რომ საქართველოს უნდა გქონდეს გარდამავალი ეტაპი იმისთვის, რომ ვინაიდან ევროპაში, როდესაც ეს სათამაშოების დირექტივა დამტკიცებული იქნა 2009 წელს და 2011-ში იქ დაევალა წევრ სახელმწიფოებს, რომ მიეღოთ ყველა ზომა მისი აღსრულებისთვის, ნიშნავს 2 წლიან გარდამავალ ეტაპს დანერგვისთვის. მათაც ასევე მოითხოვეს გარდამავალი ეტაპი ეკონომიკურმა ოპერატორებმა, რათა შეიმზადონ და ანუ შეცვალონ ის ბიზნეს მოდელი, ანუ ვაჭრობის მოდელი, ხელშეკრულებები, ან ის სათამაშოები, რომლებსაც ყიდულობენ, თუ კი საჭირო იქნება, რომ დააკმაყოფილონ ეს კანონმდებლობა. ჩვენ ამ მოლაპარაკების პროცესში ვართ ახლა ეკონომიკურ ოპერატორებთან, რომ განსაზღვროთ ლოგიკური გონივრული ვადა, ვინაიდან მეორე მხრივ ჩვენი გამოწვევა არის, რომ არ გვინდა ხანგრძლივ პერიოდში დავტოვოთ ბაზარი, ანუ მომხმარებლები მიუხედავად იმისა, რომ წარსულში არ ყოფილა არანაირი ზედამხედველობა, ანუ ეხლაც არ გვინდა, რომ დიდი ხანი არ იყოს, თუმცა არც გვინდა, რომ ეკონომიკური დიდი ზიანი მიადგეს და ამიტომ. დიახ, 2 წელს რაც თქვენ ახსენეთ, რაც ევროპული გამოცდილება არის, ქართული რეალობისათვის, თქვათ, ადეკვატურ დროთ მიიჩნევთ, ანუ განხილვაში ეს პერიოდი გაქვთ? არა, განხილვაში ეს პერიოდი არა მაქვს. ადეკვატურ დროს მე პერსონალურად რას მივირჩევ, ამას არ ღირს ალბათ ყურადღების გამახვილება. პერსონალურად არა, ვინც ამ რეგლამენტზე მუშაობს, ვინც ამ მონაწილე იყვნენ, ბიზნესს რა პოზიცია აქვს, აი საერთო მოსაზრებაში დაახლოებით რა პერიოდზე არის საუბარი? კონკრეტული პერიოდი არ დასახელებულა არც ერთი მხარის მიერ, თუმცა რეგლამენტზე მუშაობდნენ სწორედ მე და ჩემი თანამშრომლები. ანუ ბიზნესიდან წარმომადგენლები გაეცნენ რეგლამენტს და მათ მოითხოვეს გონივრული ვადა, მაგრამ ზოგადად თქვეს, რომ საკმარისი გონივრული ვადა უნდა და კონკრეტული თარიღზე არ იყოს საუბარი საერთოდ. ბატონო, დაახლოებით თქვენ მუშაობდით ამ რეგლამენტზე და ამიტომ თქვენ მინდა კითხოთ თქვენი ეს თქვათ მოსაზრებაც ცხადია, შეიძლება პერსონალური ან ამ საქმესთან მიმართებით, რა ვადა სჭირდება ქართულ ბიზნესს, რომ ამ რეგლამენტზე გადაეწყოს ამ ვადისგან, თქვათ, 1 წლის განმავლობაში რა სამუშაოები უნდა გაატარონ მათ, ანუ თქვენი შეფასებით რა ვადა შეიძლება იყოს ეს გონივრული, რასაც შეთავაზებთ მათ შორის კერძო სექტორსაც. იმიტომ რომ როგორც ახსენეთ, დიდი ხანია ხო ამ რეგულაციების გარეშეა ეს სფერო ისედაც და კიდე დიდ ხანს გაწევა შეიძლება უკვე არ იყოს ისედაც კარგი ამ სიტუაციაში.
ხო, ანუ მთავარი რა არის, იცით, გეტყვით ვადაზე შემოსაზრებას, მთავარი ის არის, რომ ჩქარა დანერგვა ხო არ ნიშნავს ეფექტურად დანერგვას. ანუ სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანოებს ხო უნდათ ისე მოემზადონ, ისეთი ტრენინგები გაიარდონ. ანუ სხვათა შორის უპრეცედენტოდ ინტენსიურ ტრენინგებს გავდივართ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ესე როცა ჩვენ გვინდა იმ დროში მოვასწრებთ და ნიჭიერებაზე არ არის დამოკიდებული. როგორც თქვი, ევროპაში ეს 2 წლიანი გარდამავალი პერიოდი იყო, თუმცა 2009 წლამდე ევროკავშირის სათამაშოების ზედამხედველდებოდა. ეს უნდა გავითვალისწინოთ. ანუ მათ ინსტიტუციური თეთრი ქაღალდიდან არ დაიწყეს, სუფთა ფურცლიდან არ დაიწყეს და ანუ მათ დაჭირდათ 2 წელი. მე ვიტყვი, რომ ეს ამ გამოცდილების შესახებ ვიცი ევროპაში, რომ რამდენი ხანი დაჭირდა და ამ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ მათ ჰქონდათ უკვე ზედამხედველობა მანამდეც. თუმცა ეს რაღაც შეცვალეს კანონმდებლობა და მერე დაჭირდა 2 წელი. თუმცა საქართველოს რამდენი დაჭირდება, ეს არის დამოკიდებული ეკონომიკური ოპერატორების აქტიურობაზე. მე ვერ შევაფასებ ეხლა და ანუ ეხლა და არ მეგულება პატიოსანი, ანუ ლოგიკური ადამიანი, რომელსაც შეუძლია თქვას, რომ ისინი შეემზადებიან ამდენ ხანში. არ ვიცი, მე გეტყვით რა არის გასაკეთებელი. გასაკეთებელი ის არის, რომ ყველა სათამაშოს, რომელიც საქართველოში გაიყიდება, უნდა ახლდეს კონკრეტული დოკუმენტაცია, რომელიც გაცემულია მწარმოებლის მიერ წარმოების პროცესში. ეს არის დოკუმენტაცია იმ ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის ამსახველი დოკუმენტაცია, რომელიც წარმოებისას ჩაატარა. ეს არის სერტიფიკატები, რომელიც სათამაშოს აალებაზე, ქიმიურ შემადგენლობაზე, ფიზიკურ შემადგენლობაზე, მექანიკურ თვისებებზე გამოცდისას მიიღო. ეს არის პიქტოგრამები, გამომთხილებელი ნიშნები, ინსტრუქციები, რომლებიც სათამაშოს უნდა მოყვეს გამოყენებასთან დაკავშირებით. და ჩვენმა ეკონომიკურმა ოპერატორებმა უნდა უზრუნველყონ, რომ ისეთი სათამაშოები შემოიტანონ საქართველოს ბაზარზე, რომელსაც ეს ყველაფერი თან ახლავს დოკუმენტური თვალსაზრისით და მათ შორის ეკონომიკური ოპერატორები, იმპორტიორები და დისტრიბუტორები ვალდებულნი არიან, რომ თუ მიუხედავად იმისა, რომ დოკუმენტები მოყვა სათამაშოს, მათ აქვთ ეჭვი ან საკმარისი ინფორმაცია რომ ჯეროდეთ, რომ სათამაშო მაინც შეიცავს ფიზიკურ ზიანს, ისინი ვალდებულნი არიან მაკორექტირებელი ზომები მიიღონ, რაც ნიშნავს სათამაშოს გამოთხოვას ბაზრიდან თვითონ უნდა გააკეთონ, ამოიღონ ყოველგვარი სახელმწიფო ჩარევის გარეშე, ჯერ თვითონ უნდა ამოიღონ, გამოითხოვონ და შეასწორონ, დააკორექტირონ და ისე გაანთავსონ ბაზარზე. ესე იგი, ეს გონივრული ვადა უკავშირდება ამ ყველაფრის უზრუნველყოფის საშუალებებს და აქტივობას. ანუ ნახოთ რამდენ ხანში მოახერხებენ. დარწმუნებული ამ თემაზე მსჯელობა გაგრძელდება, რომ მუშაობაც მithumetes თქვენ აქტიურად გაქვთ დაგეგმილი და ამ საკითხზე საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის მოსაზრებები, რომელსაც ჩვენ საქმიანი დილის მაყურებლებს და BMG-ს მკითხველებს გაუზიარებთ ხოლმე და გვეცოდინება თქვენგან განახლებული ინფორმაცია. მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, რატიო ბოლაძე, სამშენებლო და ტექნიკური და დამხმარებლობის სააგენტოს უფროსის მოადგილეს უმასპინძლობდით. ახლა ისევ ტურიზმს უნდა დაუბრუნდეთ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრიშვილი ამბობს, რომ მთავრობა კონკრეტულ გეგმას მიმდინარე კვირაში წარადგენს, თუ როგორ შეიძლება მინიმუმამდე იყოს დაყვანილი რუსეთის მიერ დაწესებული ავიასანქციების გავლენა ქართულ ბიზნესზე. ის ამბობს, რომ საქართველოს განსაზღვრული ჰქონდა, რომ წელს რუსეთიდან 1,700,000 ტურისტი შემოვიდოდა. 6 თვის მონაცემებით საქართველოს უკვე ეწვია 700,000-მდე ტურისტი. შესაბამისად, თუ დაუშვებთ, რომ საქართველოში ტურისტული ვიზიტები რუსეთიდან საერთოდ აღარ განხორციელდება, ქვეყანაში მილიონი ტურისტი, ეს არის 2 მილიარდი ლარის აღარ შემოსვლა. მთავრობის სამოქმედო გეგმას ველოდებით, იქამდე BMG ლანჩის ფორმატში სალომე მეცხვარიშვილმა სასტუმრო კოსტეში ძალიან საინტერესო რესპონდენტებს უმასპინძლა. საუბრის თემა, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანი იყო და ეპიზოდები ამ ლანჩიდან ჩვენს მაყურებელს შევთავაზეთ კიდეც. დღეისთვის კიდევ ერთი ნაწილი მოგიმზადეთ და ვეცადეთ მიგვიღო პასუხი კითხვაზე, რატომ ვერ იქცა სტუმარ მასპინძლობის ქვეყნად საქართველო, რატომ ვერ მოახერხეთ ერთიანი და ერთსულოვანი კამპანიის შექმნა კრიზისამდე და რატომ ფიქრობთ ანტიკრიზისულ გეგმაზე მხოლოდ კრიზისის შემდეგ. BMG ლანჩი საქმიანი დილის ეთერში. ხშირად გვსმენია საქართველოს საუბრისას, რომ საქართველოს უნდა გახდეს ჰაბი ტურიზმის, სამედიცინო სფეროს, განათლების, მოკლედ ბევრი მიმართულების. ხომ არ რჩება შთაბეჭდილება, რომ ბევრი კურდღლის მადევრები ვართ და გვინდა ყველაფერი და საბოლოოდ გამოდის არაფერი, როგორც ფიქრობთ?
პრინციპში საერთოდ ეგრეა, ყველაფერს რომ მოედები შეიძლება არაფერი არ გამოგივიდეს, მაგრამ საკმაოდ ბევრი ნიჭიერი ხალხი ყავს და ვიღაცა სამედიცინო კუთხით იმუშავებს, ვიღაცა სხვა კუთხით იმუშავებს. უნდა იყოს. ჩვენ სხვა რა გზა გვაქვს რაღაცა მაქსიმალური პლანკა თუ არ დაიღე და მაქსიმალური თამასა მაღლა არ ასიე, მაშინ სულ მიწაზე ხო არ ვიხოხებთ რა. გვაქვს რაღაცა გამოსავალი, მართლა ვფიქრობ რომ ძალიან ნიჭიერი ხალხი ვართ, თუმცა ჩვენ შიგნითაც ბევრი გვაქვს სამუშაო ამ კუთხით. არ შეიძლება რომ როდესაც შენ ღებულობ ტურის განასხვავების რელიგიით, ან ჩაცმულობით, ან დახურულობით, უფრო მეტი გვაქვს სამუშაო. ყველაზე კარგად ეხლა როდესაც მე რაც მახსოვს, თურქები ღებულობდნენ ტურის რა. ყველაზე გაკვირვებული რო იყო, სადაც არ უნდა წახვიდე კიდაც ევროპაში, მასე არსად არ ღებულობ, როგორც ღებულობდნენ თურქები. რაღაცნაირად ასე ფიქრობდი, რომ როგორ გაძლო ამ ოფიციანტმა უჩემოთ მე რო არ ვიყავ, ისე კარგად გექცევა რა და რო ეკითხები, სულაც არ იყო ის ოფიციანტი დაბადებული, ის იყო სტუდენტი, რომელიც სწავლობდა და ზაფხულს ატარებდა იმას, რომ დამატებითი შემოსავლები ეშოა. გუშინ წავაწყდეს, უიმე რამდენი არიან, რაღაც ესეთი ის არის აეროპორტიდან ვიღაცები ჩამოდიან რა და ვფიქრობთ, კარგი კუთხით უხარია, რომ აი რუსები რო წავიდნენ, ესენი რო ჩამოვიდნენ და რომ უსმინე პირიქით რა, რომ გაუგნებულია, რომ ეს რატო ჩამოდის საქართველოში. რა განაპირობებს ასეთ დამოკიდებულებას, როგორ ვფიქრობთ? ახლა კახურად რო ვთქვა, არ მინდა და განაპირობებს ცოტა მეტი გვაქვს ალბათ ჩვენ სამუშაო ასახსნელია, იცით რა არის, რომ ის თუ ჩამოვა და ზედმეტად ეს ჩვენი ქართველი ხალი აქ დასაქმდება, ეს სულაც არ არის, რომ არ გავარდეს და სხვაგან არ იმუშაოს ამ ჩვენმა გოგოებმა. ეს ცოტა საბჭოთა მენტალიტეტიდან ხომ არ გამომდინარეობს, როდესაც ოფიციანტად მუშაობა არ იყო პრესტიჟული საქმე, ასე რომ ვთქვა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ბატონო ანდრო, თქვენ რას ფიქრობთ? სად არის ჩვენი მთავარი პრობლემა? ვამბობთ მუდმივად, რომ საქართველოს სტუმართმასპინძლობის ქვეყანაა, მაგრამ ჩვენ სერვისში ეს რამდენად აისახება? ცალსახა პასუხი მაქვს ნებისმიერ საქართველოს პრობლემაზე. რა საქართველოს ყველაზე დიდი პრობლემა არის განათლება. ამდენად მოდის ყველაფერი მე. ეს ტურიზმის სფეროს შევეხებით თუ არა ტურიზმის სფეროს შევეხებით, ყველანაირი პრობლემა საქართველოში მოდის განათლებით. ეს მენტალობა უნდა შეიცვალოს, ამისთვის საჭიროა სოციალური რეკლამა, ამისთვის საჭიროა ადამიანებს შთავაგონოთ ის, რომ არც ოფიციანტად მუშაობა არის პრობლემა, არც არ ვიცი, შემდუღებლად, არც სანტექნიკოსად და არც ელექტრიკოსად. მას შემდეგ რაც შევიტყვეთ ამ რუსული ტურისტული ემბარგოს შესახებ, დაიწყო ძალიან ბევრი მასშტაბური სარეკლამო მარკეტინგული კამპანიები, მათ შორის საქართველოს საელჩოებმა უცხოეთში. დაიწყეს გაზიარება ამ ქართული კლიპების, რომ მოიწვიონ რაც შეიძლება მეტი ტურისტი. რატომ სხვა დროს არა? და რატომ ასეთ კრიტიკულ მომენტში, როდესაც ძალიან რთული მომენტია. ეხლა გაკეთებთ, გამოსასვლავარებით, ალბათ ერთი კვირით ადრე იწყებდით მომზადებას. ეგრე ხო იყო, ძალიან ან სახლიდან რო ხართ გამოსასვლელი დახედა, უი ბეჭქარება და წასასვლელი. ეხლა ზუსტად ამ პერიოდში ვიმყოფებით და ზუსტად ეგრე, თუმცა როდისმე ხონდა დაწყებულიყო, ძალიან კარგი იქნება. ეს აუცილებლად ჩვენი სექტორიც უნდა ჩაერთოს. ტურისტული სააგენტოები, ჩვენ სასტუმროები უნდა ჩავერთოთ და დავიწყოთ ჩვენ დიპლომატიურ კორპუსთან მუშაობა. ოღონდ კონკრეტულად ისე კი არა რომ აზიარებს. მან უნდა მოახერხოს და ჩვენი ტურისტულები შეახვედროს იმ ქვეყნის, თქვათ 20-30 ტურისტულს. მე ესენი უნდა მოიწვიოთ. ტურისტულებმა უზრუნველყოთ ჩვენამდე ჩამოყვანა, ჩვენ უნდა უმასპინძლოთ ეს ხარჯები, ჩვენ დავხაროთ სასტუმროებმა. გაქვთ რაიმე ასეთი კონკრეტული შეხებები მას შემდეგ, რაც დაიწყო ეს კამპანიები და რუსული ემბარგოს შესახებ შევიტყვეთ. იგივე საქართველოს საელჩოებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, არ ვიცი, ვიც მუშაობს ამ თემებზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ პრობლემა არის მოგვარებადი, თუ დავდგებით ერთად და შევთანხმდებით რაღაც ბიზნეს სექტორი სახელმწიფოსთან ერთად და ჩამოვაყალიბოთ რაღაც სტრატეგიას, აუცილებლად მოიძებნება გამოსავალი. როდის უნდა ჩამოვაყალიბოთ ეს სტრატეგია? უნდა ჩამოვაყალიბოთ. რატომ არ არის აქამდე ჩამოყალიბებული? ნუ სამწუხაროდ არ არის ჩამოყალიბებული. კრიზისული სიტუაციების მართვა, რატომ არ გვაქვს წინასწარ განსაზღვრული? აგოს ახასიათებს არასდროს ქართველებს კრიზისული სიტუაციების მართვა. ერთადერთი რაც შეიძლება ყოფილიყო ის, რომ ისევ ძველ თემას დაუბრუნდეთ, რომ ბიზნესი უნდა ქონდეს დივერსიფიცირებული და არ შეიძლება იყო ერთ ბაზარზე დამოკიდებული. ეს რაც ბიზნესმენის მხრიდან შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ახლა ძალიან მარტივად შეიძლება ამ თემაზე ლაპარაკი ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად, ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, ახალ ის კიდე ლოუ-კოსტების დამატებაც შეიძლება თქვა იძიჯეთან დაიწყოს მოლაპარაკება რაინერთან, ასევე აზიის მიმართულებით რეისების დამატებასთან დაკავშირებით, ანუ გამოსავალი ყოველთვის არსებობს.
ბიზნეს სექტორს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების ანგარიშების წაუკითხაობის გამო რამდენიმე კვირის წინ უსაყვედურეს. თემას ისედაც არასდროს ტოვებდით და ახლა ამბებს მით უფრო არ გამოვაკლდებით. მით უმეტეს რომ ახალი გზავნილები მიღებულია. IMF-ს მთავრობა წერს, რომ ბანკებისათვის ესტონური მოდელის ამოქმედება 2025 წლამდე, ანუ მთელი 6 წლით არის გადავადებული. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის მიმოხილვაში ხელისუფლება წერს, რომ აღნიშნული მიზეზის შემოსავლების მოსაოდნელი კლების თავიდან აცილება, ამასთანავე ნათქვამია, რომ სადაზღვეო სექტორისთვის რეფორმის ამოქმედება ამ თარიღზე ადრე მოხდება. მოგების გადასახადის ახალი მოდელის ამოქმედება საფინანსო სექტორისთვის უკვე არაერთხელ გადაიდო. თავდაპირველად ხელისუფლება ამბობდა, რომ რეფორმა სექტორზე 2020 წლიდან გავრცელდებოდა, მოგვიანებით პრემიერის მამუკა ბახტაძის გადაწყვეტილებით თარიღმა 2023 წლამდე გადაიწია, ამჯერად კი 2025 წლამდე. დევით ეჩინაშვილი საქართველოს სადაზღვეო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელი გვერდება თემას ასაუბროთ. ნუშუხატუნდები, მადლობა მშვიდობის. ფედერაციაში მომბრძანებისთვის დასაწყისში 2020 იყო გაცხადებული, მე 2023 თქვენ ასე ვთქვათ გქონდათ მოსაზრება, რომ სადაზღვეო სექტორზე არ გავრცელებულიყო, ანუ რაღაცნაირად გამოყოფილიყო საფინანსო სექტორს. დღეს რა მოცემულობა, რას არის ახალი IMF-ისთვის მიწერების მიღმა თქვენთვის იყო თუ არა რამე ინფორმაცია ცნობილი, თუ თქვენც ამ ჩანაწერით შეიტყოთ? მოდი დავიწყოთ თავიდან. თქვათ, რომ რა არის საფინანსო სექტორი საერთოდ, რა განმარტებაა, რა აერთიანებს მას და თუ ახლა საფინანსო სექტორი ახლა წიგნში რაც წერია ერთია, სტატისტიკაში მეორეა და მათ შორის საქართველოში ახლა საფინანსო სექტორი დაყოფილია ესტონური მოდელის თვალსაზრისით, ნაწილს ამ სექტორის, აი წიგნში ასახული სექტორის ეკუთვნის ეკონომიკურ ნაწილს არა. ანუ აქაც ეს მიდგომა ძალიან ისეთია. მეორე ამბავია ის, რომ აი იგივე თუ სადაზღვეო და რაც დღეს დარჩა ამ გაგებით საფინანსო სექტორი, ანუ საბანკო და სადაზღვეო სრულიად განსხვავებული ეტაპია განვითარების. მარტივად რო ვთქვათ, ბანკების ბიზნესი მოგება ორჯერ მეტია, ვიდრე ჩვენი ბიზნესი მთლიანად სამწუხაროდ. ეს არის მეორე თემა. ანუ ჩვენ სწორედ იმ ეტაპზე ვართ ჩვენი განვითარების დღეს, მათ შორის იმის გამო, რომ მთავრობა მაინც დაიწყო სადაზღვეო ურთიერთობების გამოყენება რისკების მართვაში, ხო, ბოლო 2 წლის განმავლობაში აშკარად შეეთქვა, ეხლა მნიშვნელოვან რამეს ველით, ხო, ავტომფლობელების სავალდებულო პასუხისმგებლობის, ხო, გაზრდა შეტანილი გაჩერდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში პარლამენტშია და ჩვენც ვემზადებით იმისათვის, რომ რაღაცა აზრიან ვადაში პარლამენტი ამას განიხილავს. აი ამ ვითარებაში, მათ შორის იმ ვითარებაში, როცა კაპიტალიზების გაზრდა ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანაა. თქვენ იცით, რომ მინიმალური კაპიტალიზება გაიზარდა უკვე ორჯერ და კიდე გაიზრდება თითქმის ორჯერ 20 წლისთვის. ანუ ძალიან ბევრი კაპიტალი ჭირდება დღეს სადაზღვეო ინდუსტრიას, მათ შორის პლატფორმები, ისე ბევრი რამე, რაც ხებმა უკვე გაიარეს, ალბათ ყველა სექტორმა, განსაკუთრებით უფროსმა ძმამ, რომელზედაც სწორება მიდის და კიდე ერთი რამეა სამწუხაროდ, რომ ჩვენი ესტონურ მოდელში ჩასვლა მნიშვნელოვან ფისკალურ ზიანს არ მიაყენებს მთავრობას. ამიტომ მე მინდა ერთი რამე ვთქვა მკაფიოდ. სადაც კი ქონია კომუნიკაცია მინისტრებთან, სხვადასხვა დონეზე, მათ შორის დღევანდელ პრემიერთან, როდესაც ფინანსთა მინისტრი იყო, ყველას ესმოდა, რომ ჩვენთვის ეს სიკეთე, რომელიც მოდის საერთო თელი ინდუსტრიისთვის, თელი ბიზნესისთვის დღეს საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მალე მიტუკეთესია. მაგრამ მაინც ეს არ ოფიციალურად ხო არ ვიცით ამის შესახებ. აი ეს მაინტერესებს. თქვენ გქონდათ რაღაც ეტაპზე კომუნიკაცია, იყო ამ არგუმენტების გაცვლა გამოსვლა, მათ შორის თქვენ ამბობთ, რომ თანხმობა იმაზე, რომ ეს მნიშვნელოვანია. დიახ, გაზიარება, თანხმობა იმაზე, რომ ეს მნიშვნელოვანია მეორე მხრიდან სახელმწიფოს მხრიდან არსებობდა, მაგრამ ვკითხოთ ჩანაწერს, რომელიც არსებობს IMF-ისთვის მიწერილი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. უბრალოდ ჩვენ ვკითხულობ ჩანაწერს, რომელსაც IMF ყდება რა უთხრეს საქართველოს მთავრობაში. აი ამის შემდეგ, ან აქამდე იყო თუ არა რაიმე ფორმით ისე გაზიარება, რაიმე თქვათ ინფორმაციის, რომ ეს თქვათ ჩვენი წინასაუბრები შეიძლება გადაიხედოს, თქვენ რაზეც სწორებას აკეთებდით, შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ რომ ჩვენ ეს პრობლემები გვაქვს. შეიძლება გქონდეს ობიექტური თქვათ არგუმენტი ხელისუფლებას, მაგრამ იყო თუ არა თქვენთვის გაზიარებული ეს? დღესაც გვაქვს კომუნიკაცია ჩვენს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურსაც ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მას არანაკლებ ჩვენზე ესმის რა მნიშვნელოვანია ეს საერთო სიკეთე გავრცელდეს
სადაზღვეო ინდუსტრიასაც. ეს ხო არ არის რაღაც საჩუქარი, რომელსაც ჩვენ გვიკეთებენ, ხო? საქართველოს მთავრობამ თქვა, დიდი მოდელი შემოიღო, რომელიცაც თქვა, რომ მე უნდა ამოვქაჩო, მე უნდა გავუადვილო ბიზნეს, რეინვესტირება ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში დაჩქარებული ეკონომიკური ზრდა. ზუსტად ამაში მონაწილეობას ვითხოვთ ჩვენ და არავის ჩვენთვის არასოდეს არ უთქვავს, რატო არ გვჭირდება ჩვენ ეს. ისევე როგორ ჭირდება რა მოცულობის თანხაზე არის საუბარი? 40 მილიონი იყო შარშან. არა, 40 სულ მოგება ეგრე 40 მილიონი. თქვენ იცნობთ ამ ინდუსტრიის ბევრ მოთამაშეს. ხო, რამდენი შეიძლება ამ 40 მილიონიდან რეინვესტირება გაკეთდეს? აი, რა დააკლდება ბიუჯეტს ისეთი მოცულობის, რომ ეს გადაწყვეტა. რეალურად საერთოდ, აი რეალურ ციფრებში ვერ გამოსახავ რა მაგას. არავინ ამას არ გეუბნება, რომ ჩვენ ამას ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ფისკალურად გვექნება ნეგატიური შედეგი. მაშინ თქვენ გაქვთ რაიმე ვთქვათ წარმოდგენა იმაზე, რა შეიძლება იყოს არგუმენტი ამ გადაწყვეტაზე? არა მაქვს, იმიტომ რომ არც გამიგია ეგეთი არგუმენტი არავისგანო, ამიტომ და ამიტომ. უბრალოდ რაღაცა შეფუთვა არის ფინანსური სექტორი, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ თლათ ფინანსური სექტორი არ არის, იმიტომ რომ ნაწილები აკლია. და ფაქტიურად ჩვენ და ბანკებზეა ლაპარაკი, ბანკებთან მიმართებაში რომ პირდაპირ ამბობენ და მათ შორის ბანკებიც ამბობენ, რომ ჩვენ ხა არ ვჩქარობთ ამ ნაწილში. არა, იმიტომ რომ სხვა ეტაპზე არიან განვითარების. ანუ ის განვითარების ის ეტაპი, რომელსაც მათ უნდა ჩაედო ძალიან ბევრი ფული სისტემებში, დიგიტალიზაცია, ასე შემდეგ, მათ შორის ზრდაში იმის მათმა გაიარეს ეთყობა თვითონაც ეს ეთვლიან და მე ფისკალურადაც რთულია ხა მილიარდია ხო მათი მოგონდება თქვენ მაინც კონკრეტული თარიღი არც აქამდე იცოდი თქვათ როდის შეიძლებოდა რომ სადაზღვეო სექტორზე მათ შორის გავრცელება ყოველ წელს იმედი გვაქვს ხო ამიტომ აი ამ იმედის და თქვათ მოლოდინის რეჟიმი როდენმე შეიძლება გძებს თქვენ როგორ გკითხოთ ანუ ეს დამოკიდებულია გადაწყვეტილებას რასაც მთავრობა მიიღებს ყოველ შემთხვევაში მაგრამ თქვენი არგუმენტაციაც როცა ესაუბრებოდი თქვათ იგივე ფინანსთა მინისტრს როცა მამუკა ბახტაძე ფინანსთა მინისტრი იყო გასაგებია რომ მნიშვნელოვანია ეს სექტორის რამდენად მნიშვნელოვანია ეს არგუმენტები როგორ იყო აი განვითარების რა ეტაპზე გადაიყვანა სადაზღვეო სექტორს თქვათ რომ რაღაცად მიიღოთ აღექვათ და შემდეგ განვითარების ეტაპი რას ნიშნავს ჩვენ მივყვებით იმ განვითარებას რომელიც მოცემულია მათ შორის რეგულირებით სახელმწიფოსი ეს რეგულირება გამოისახება მათ შორის მინიმალ კაპიტალიზაციის ზრდაში ძალიან სწრაფ ზრდაში ხო ეს ერთი მხარე 2 მილიონიდან 7 მილიონამდე უნდა გაიზარდოს 3 წლის განმავლობაში ხო შუა მივახციეთ მეორე არის ის თქვენ იცით რომ 2 წელია უკვე ჩვენი ინდუსტრია ზედამხედველს აფინანსებს ეს არ არის პატარა განახარჯები რა პატარა ინდუსტრიისთვის როგორც არის ხა 1% ბრუნვიდან საკმაოდ ბევრია. როდესაც მით უმეტეს ჩვენ ახლა შევხედოთ მათ შორის ამ მოგების განაწილებებსაც და ასე შემდეგ, იქ დიდი ასიმეტრიებია. თავარი რა არის? ჩვენ უნდა ვიცოდეთ მარტი მე სხვანაირად ვუყურებ ამას. მე ვამბობ რომ საქართველოს მთავრობამ დანერგა ძალიან საინტერესო მოდელი, რომელმაც წინ უნდა წაწიოს ეკონომიკა. და მე თქვა რომ ეს არ ვრცელდება ორ სექტორზე. არგუმენტი, ერთ სექტორთან მიმართებაში არ მინდა გავიმეორო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისმის და ის სექტორი, მაგრამ ჩვენ მიმართებაში არგუმენტი არ ყოფილა, რატომ არ გვჭირდება ჩვენი განვითარების, სადაზღვეო ურთიერთობების განვითარებისთვის საქართველოში არაჩვეულებრივი სისტემის ჩამოყალიბება, რომლის მაგალითებს ჩვენ სულ ვიძლევით. სულ რაც კი მთავრობამ დაგეგმა მაგალითად უცხო ქვეყანაში რეგისტრირებული ავტოს სატრანსპორტო სავალდებულო დაზღვევა, რომელიც იყო პირველი ეტაპი, ის წინვალე ფუნქციონირებს. აი, მე მინდა გითხრათ, რომ აქტიულად აი სოფლიოში ესეთი კარგი სისტემა შეიძლება არც იყოს. ისე კარგად ფუნქციონირებს ეს ყველაფერი და ეხლა ამ ესტონურ ამას აი მე ეს შეიძლება დავამთავროთ ამ ესტონ აი მე რა არ მომწონს კიდევ ყველაზე უფრო რა. როდესაც ელაპარაკები ჩვენ რო გაგვიჭირდება მაგის გარეშე ცალკე თემა სტრუქტურულად შეიძლება რაღაცები შეიცვალოს, იმიტომ რომ კაპიტალის მოზიდვა გარედან ფაქტიურად, ხო, ეხლა მნიშვნელოვანი თემებია, მაგრამ თემა არის მარტივი. როდესაც საერთაშორისო პარტნიორებს ელაპარაკებენ. ეს როგდა გეკითხებიან, კი, მაგრამ თქვენზე რატო არ ვრცელდება ეს? პასუხი არა გვაქვს.
ეს ძალიან ცუდია, ანუ როდესაც პასუხი არ აქვს, ხო, არა, თავისთავად და იმიჯს ყველაფერს, რა, ესე იგი არ უყურებენ, აი, ხო გესმით, აი, ცული თემაა, რომელსაც პასუხი არ აქვს და არგუმენტიც არ არსებობს. ბატონო, ხო არ არის საკითხი ისე, რომ აი მესამე პირის დაზღვევა, თქვა, უცხოურ ქვეყანაში რეგისტრირებული ავტომანქანების, ახლა მესამე პირის სავალდებულო დაზღვევა შემოდის და ეს ასე ვთქვათ, თავრობა მოგცათ და აი 2023-მდე მაინც ან არა, მე არ მესმის, ხო, ეხლა როდესაც რაღაც მომენტში მე იწყება რომ ჩვენ ამ ხელს საჩუქარი გაიკეთეთ. ხო და ჩვენ ვამბობთ ეს არ არის საჩუქარი. პირიქით მოდელი შექმნილი მთელი ეკონომიკისთვისაც წინ წაწეულიყო. და ბოლო კითხვა უნდა გისვათ სწორედ ამ საჩუქართან დაკავშირებით ეს მესამე პირის დაზღვევაზე. ნუ გითხრით რომ ის პარლამენტშია, მაგრამ როცა მისი პარლამენტში წარდგენა იგეგმებოდა, მუშაობა იყო ბევრად აქტიური, ტემპი იყო ბევრად განსხვავებული, აქტიურობაც იყო ცოტა განსხვავებული. დღეს ეს შეიძლება ჩემი სუბიექტური თქვა შეფასება არის. დღეს თქვენ მეთანხმებით თუ არა ამაში რომ ამ ინიციატივამ რომელიც თითქოს ძალიან მალე უნდა ხორცელებულიყო ცოტა პაუზა აიღო. ასე პირველი, რა თქმა უნდა, ლაპარაკი 12 ივლისს უნდა დაწყებულიყო. ანუ დღეს რეალობა არის ესეთი, მე მგონი ის აქტიობა, რომელსაც თქვენ აღნიშნავთ, არასოდეს არ ყოფილა დიდი, სერიოზულად იყო რამოდენიმე სამკომიტეტო განხილვა და ისეთი რა, ფრთხილი. რეალურად წამყვან კომიტეტს არ განუხილავს, იქ იურიდიული კომიტეტია, წამყვანი კომიტეტი, ანუ ერთის მხრივ ეს მნიშვნელოვნად ამბობს, რომ ეს კანონი მნიშვნელოვანია. იურიდიული კომიტეტი ახლა მთავარი კომიტეტია რა პარლამენტში რა. და ამიტომ იურიდიულ კომიტეტს არ უმჯელია ამაზე, უმრავლესობას არ უმჯელია ამაზე, სულ რაღაც არგუმენტები, ნუ აი დღეს არა, მე ის რაღაც კრიზისია, მე ის ყოველ შემთხვევაში ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ნუ ივლისი გავიარეთ, რომ შემოდგომა სესიაზე ელოდებით? რომ გახსრულდა, არა, მე ვფიქრობ, იმედი მაქვს, რომ არ ვიცი, შეიძლება რიგარეშეზე თქვა პირველი მოსმენით, მე იმედი მაქვს პირადად, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში საშემოდგომო სესიაზე ეს დასრულდება და ნუ ამოქმედება, თქვა, არა აქვს მნიშვნელობა, როდიდან. თავარია რომ ეს დაიგეგმოს, მათ შორის სისტემები გაიმართოს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იცით როგორი სიტუაციაა დღეს იმას ტურიზმზე ვაპარაკობდით რაღაცაზე, ხო, ახლა მნიშვნელოვანი თემაა. აი როგორი მდგომარეობაა ხო რეალურად ტურისტი შემოდის მანქანით თუ მან ზიანი მიაყენა საქართველოს მოქალაქეს დაზღვეულია თუ მას საქართველოს მოქალაქე მიაყენა ზიანი ის ვეღარ გააგრძელებს შვიდად თქვა პლაჟზე წამოწოლას ეგრე დაიწყო სირბილი და დაიძაბოს და ამის ანუ ძალიან აქაც სერიოზული არგუმენტებია გარდა ვალდებულებების იმისა რომ ეს დროზე გაკეთდეს მე იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში სხვა არ გამიგია არაფერი რომ ეს თქვა რაღაც გადაფიქრებულია ეს საკითხი მე მაქვს იმედი იმისა რომ მთავრობამ შეიტანა კი რაღაცა დაყოვნება ეხა არსებობს ბევრი რამ ნალაპარაკებია სხვადასხვა მოდელები შეთავაზებულია მათ შორის ძალიან საინტერესო მოდელები აგრეთვე ამის განხორციელების და ნუ ყველა ჩართულია სოფლიო ბანკის მისია დაველოდოთ არა დაველოდოთ რიგარეშეს და შემდგომ არა რიგარეშე ხო ისეთ კაი რამეა რომ ბევრი რამე შეიძლება განეხილოს კი და ძალიან ბევრია განსახილველი ჩვენი მაჩორის და ხეჩინეშვილი საქართველოს სადაზღვეო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი მადლობა მას ტრადიციულად საინტერესო საუბრისათვის დღევანდელ საქმიან დილაში აწარმოეს საქართველოს კიდევ ერთი ბენეფიციარის უნდა გაგაცნოთ ეს ხორცპროდუქტების წარმოებული ლიბერვუსტია პროფესიონალების სფეროდან ბოლო რამდენიმე წელში ახალ მოთხოვნებზე არაერთხელ გადაეწყვნენ დღეს უკვე გამართულ საწარმოს უდგანა სათავეში საექსპორტო პროდუქტსაც აწარმოებენ და მისი გაფართოების გეგმებით უახლესი ამბების დღის წესრიგში ედგარ ყაზახაშვილმა იმუშავა ლიბერვუსტის გადასაღებად თქვენთვის რეგლამენტით დაახლოებით 50-60 დასახელების სხვადასხვა ძეგლ-პროდუქტებს ვაწარმოებ. არის რა თქმა უნდა გარკვეული მიმართულებები, რომლებიც ექსკლუზიურად გვაქვს. ამაზე წლები მუშაობდით ჩვენ ბელგიელებთან ერთად, ეს არის სამარხო ძეგლი, ესე ეგრეთებული ვეგეტარიანული ძეგლი. ძირითადი ჩვენი ბაზარი, გასაღების ბაზარი, ეს არის რა თქმა უნდა საქართველოს. არის გარკვეული მიმართულები ჩვენ გაგვაქვს აზერბაიჯანშიდაც. მაგრამ საკმაოდ მცირე რაოდენობით არის ეს პროდუქტი თვითონ რომელიც საქართველოში იწარმოება არის საკმაოდ დაბალვადიანი, იმიტომ რომ ცოცხალი პროდუქტია განსხვავებით იმასგან რაც ჩამოდის უცხოეთიდან. დასაქმებული ძირითადად არის რა თქმა უნდა ადგილობრივი მოსახლეობა
მუდმივ რეჟიმში ჩვენი ძალები ვახორციელებთ ტრენინგებს. დაახლოებით ამ კომპანიაში ჩაიდო დამფუძნებების მიერ 3 მილიონის ინვესტიცია. აწარმოებს საქართველოს კუთხით დაიზოგა ამ ხარჯების კუთხით დაახლოებით 400.000. ეს 400.000 ლარის მიმართვა მოხდა რა თქმა უნდა ამ კომპანიის განვითარებაში. სავაჭრო ობიექტების გახსნა გვინდა, რათა უშუალოდ მივაწოდოთ პროდუქტი ჩვენ მომხმარებელს. ეს პატარა ტიპის ობიექტები გვინდა, როგორც არის ევროპაში. თეორიული მიმართულება ის არის ნახევარფაბრიკატების მიმართულება, რომელიც ჯერჯერობით არ გვარდაშებული. ამისთვის ჩვენ შენობაში ადგილის გამოყოფილი გვაქვს 800 კვადრატული. ამას ვაპირებთ დამატებით დანადგარების შეძენას და ამ მიმართულების განვითარებას და არის ასევე ნედლაჩებული ძეხი, რომელიც ნელ-ნელა საქართველოში შემოდის საკმაოდ პოპულარული ხდება. ეკონომიკის სამდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი კახეთში, გურჯაანში ტურიზმისა და აგროსექტორის წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრის წინაპირობა კახეთის კერძო სექტორის თხოვნა იყო საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს მათთვის ინფორმაცია მიეწოდებინათ თუ რა ნაბიჯებს გადადგამს მთავრობა რუსეთთან პირდაპირ ავიაფრენის შეჩერების შემდეგ. ამ ყველაფერს ორგანიზება კი თავისუფლად კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა და მისმა აპარატმა გაუწია. სწორედ მას ირაკლი ქადაგიშვილს მასპინძლობს სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა ხარჯვენთან ერთად. შეხვედრიდან ოფიციალური პირების კომენტარები მედიამ აქტიურად გააშუქა და ნახეთ დაახლოებით რა თემებზე შეიძლება ყოფილიყო საუბარი, მაგრამ უშუალოდ თქვენგან მაინტერესებს პირადად ის ადამიანები, ვინც იყვნენ ამ შეხვედრაზე, ვისაც სურვილი ჰქონდა რომ ოფიციალური პირებისგან მოისმინოთ განმარტება. დღეს რა პრობლემებს ასახელებენ მათთვის განსაკუთრებულ გამოწვევებად, რა შეხედავ ამ პრობლემას და მოდი ტურიზმით დავიწყოთ. კახეთისთვის თუ შექმნა ტურისტულმა ერთგვარმა ემბარგომ პრობლემები ამ სეზონზე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, უკვე შექმნა განსაკუთრებით ეს აისახა საშუალო და მცირე შატოებზე და სასტუმრო ობიექტებზე, სადაც არის დაახლოებით 15-20 სასტუმრო ნომერი. თქვათ ორი მაგალითი რო დავასახელოთ, ერთი თქვათ ბაბანაური წვიმის მარანი, რომელიც უკვე საკმაოდ პოპულარული არის, მას 20-მდე ადგილი აქვს და დაახლოებით იგივე ზომის არის პირობითად რო ავიღოთ მეორე თელავის მუნიციპალიტეტში სასტუმრო არგე, რომელიც ასევე საოჯახო ბიზნესის ასე თქვათ მასშტაბებში ჯდება. მათ დატვირთვა ჰქონდა თითქმის 80-90%-იანი მთელი ამ ხნის განმავლობაში. მოგეხსენებათ, რაფხელა დიდი დატვირთვა. ტურისტები იყვნენ. დიდი ნაწილი აქ იყო, რა თქმა უნდა, რუსი ტურისტი, საკმაოდ დიდი სეგმენტი. ამასთან ერთად უნდა დავამატოთ ისიც, რომ გარდა სასტუმროში ცხოვრებისა, აქ არის კიდე მეორე თემა, რომელიც დამატებით შემოსავალს ქმნის, ეს არის, რა თქმა უნდა, ღვინო. ფაქტიურად ესენი აწარმოებენ თავიანთ ღვინოს, ასხავენ მათ შორის ბოთლში და ეს ბოთლში ჩამოსხმული ღვინო ადგილზევე ეყიდებათ იმ ფასად, რა ფასადაც ის საექსპორტოდ რესტორანში შეიძლება დაიდოს და გაიყიდოს. ანუ მოგება ორმაგდება ერთი შეხედვით, აი თითქოს და არაფერი, მაგრამ მოგება ორმაგდება. ყველა ჯავშანი ამ სასტუმროებში ახლა არის გაუქმებული, რა თქმა უნდა, ამ ხალხს შეიძლება დაუდგეთ მათ შორის ფინანსური პრობლემები. საბანკო სესხზე არის, რა თქმა უნდა, ზე ბევრი მათგანი მიბმული, იმიტომ სხვადასხვა შეღავათიანი პროგრამებით აქვს ნასარგებლობები და ასე შემდეგ და პირადადაც აქვს როგორც ბიზნესმენს სესხი ისე აღებული. ამიტომ ეს დღეს რეალური პრობლემა არის და რა თქმა უნდა, ეს ადამიანები ცდილობენ რომ არ დაკარგონ ეს ბაზარიც, მაგრამ რაღაც გარკვეული შეფერხება იქნება ეს სახელმწიფო რა უნდა. ამ შემთხვევაში სახელმწიფომ თქვა ფინანსური კუთხით შეიძლება ის გააკეთოს და ამაზე ქალბატონმა მათიანაც ისაუბრა, რომ ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და ბანკებს შორის მიმდინარეობს გარკვეული სახის მოლაპარაკება, რომ თუ დადგება ამ ბიზნეს სექტორისათვის
ძიმე ფინანსური შედეგები შეიძლება გარკვეული შეღავათები იყოს ბანკებთან ურთიერთობის კუთხით. რაც მე ვფიქრობ, რომ შენარჩუნებისათვის, რომ არ ჩავარდეს ეს სექტორი ისეთ კრიზისში და კოლაფში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ზოგადად სტაბილურობის შენარჩუნება ქვეყანაში არის ერთ-ერთი იმის პირობა, რომ ტურისტული ნაკადი ისეთი რაოდენობით არა, მაგრამ რაღაც რაოდენობით იგივე რუსეთიდან შევინარჩუნოთ. ვიტყვი კიდე ერთ ფაქტორს, რომ არასტაბილურობის ის ფონი, რომელიც დღეს ჩვენთან არის შექმნილი და ამის გამოწვევი მიზეზები სხვა არის და დღეს ახლა ჩვენი საუბრის თემა ეს პირდაპირ საუბრის თემა არ არის. ზეგავლენას ახდენს არა მარტო რუსულ ტურიზმზე. ზეგავლენას ახდენს სხვა ქვეყნებიდან. თავრობის როლი სწორედ ამ სტაბილურობის შენარჩუნებაა, ჩემი აზრით, მაგრამ თქვენ არ ვიცი რამდენად ფლობთ ინფორმაციას, მაგრამ თუ ფლობთ, მაინტერესებს, იყო თუ არა კახეთის შემთხვევაში ისეთი ფაქტები, როდესაც არა რუსი ტურისტების მიერ, არამედ სხვა ქვეყნების სტუმრების მხრიდან მოხდა ჯავშნების გაუქმება, ასეთ ფაქტებთან დაკავშირებით აქვს თუ არა? მე ეხლა ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით ზუსტად. მაგრამ არსებობს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა განცხადებები, მათ შორის კერძო ბიზნესიდანაც გაკეთებული, მაგრამ ვერ დავადასტურებ ამას, გიმეორებთ, რომ უცხოელი ქვეყნებიდანაც ისმება ტურისტების მხრიდან შეკითხვა, რამდენად რა ხდება. ამ შეკითხვას ყველა სვავს, გარკვეულ რისკს ყველა ხედავს. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ამან შეიძლება გარკვეული ზეგავლენა მოახდინოს, მათ შორის თქვათ, ერთი ესეთი მიმართულება იყო, რომ ისრაელიდან რუსულენოვანი ტურისტები, ანუ რუსი ებრაელები, ასე ვთქვათ, რომლებიც აგრეთვე საკმაოდ დიდი ნაწილი არის ისრაელიდან ჩამოსული ტურისტებისა, იქიდან განსაკუთრებულად რამოდენიმეჯერ გაისმა ესეთი შეკითხვა. არ არის გამორიცხული, რომ ასეთი ანალოგიური შეკითხვები იყოს იგივე ევროპელი ტურისტების მხრიდან. ამიტომ ეს ფონი არ მოქმედებს კარგად არა მარტო კონკრეტულად ერთ სეგმენტზე. ამან შეიძლება ცუდად იმოქმედოს. მე უზრუნველყოფს, რომ ეს ფონი იყოს ისეთი, როგორიც შვიდობიან თავრობასთან ერთად ბევრ სხვა აქტორსაც ქართულ პოლიტიკაში და საზოგადოებაში აქვს თავისი როლი. თავისთავად, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გადასახადის გადამხდელება იმ ადამიანებს თხოვთ და მოვთხოვთ პასუხი, ვინც ჩვენს მიერ არის დაქირავებული და რა თქმა უნდა ყველაზე დიდი თვირთი თავრობის გეთანხმებით, რომ თავრობის თვირთი არის ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი, მაგრამ რასაც ჩვენ უყურებთ ზოგადად, ეს უკვე აღარ არის მარტო თავრობის თვირთი. არ მინდა პოლიტიკურ დებატში შემოვიდეთ თქვენთან ამ თემაზე. ბატონო ირაკლი, სოფლის მეურნეობის გარემოსდაცვის სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო ასევე ამ შეხვედრაზე. რა კითხვები უჩნდება ჩვენ ვისაუბრეთ წინა ბლოკებში ბატონი გელახანიშვილი იყო ატამთან დაკავშირებით და კიდევ ბევრ სხვა სოფლის მეურნეობის პროდუქტთან დაკავშირებით. დღეს კახეთში საკმაოდ ცხელი სეზონი არის, შემოდგომისთვის სამზადის იწყება, თუნდაც ვაშლატამის და ატმის სეზონი არის. რა კითხვები ისმოდა ბატონი ლევანის მისამართი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, თქვათ, რა შეთავაზებები აქვს კახელებისათვის, რომლებიც განსაკუთრებით არიან დღეს აქტიურები? რა თქმა უნდა. მე გეტყვით, რომ ბოლო წლების განმავლობაში გატარებულმა მიზანმიმართულმა პოლიტიკამ სოფლის მეურნეობის როგორც ბიზნესის სახალისებისათვის თავის რეალური შედეგები გამოიღო. პირდაპირ იქაც ფერმერები, მევენახეები ამბობდნენ ესეთ სიტყვებს. ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში თავი ვიგრძენით ადამიანებად, თავი ვიგრძენით უკვე ფერმერებად, ბიზნესმენებად, რომელთაც გეტყვით, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ განწყობას, რომლებსაც უკვე შეგვიძლია რომ გვიხაროდეს მოსავლის მიღება, რთველის დადგომა, იმიტომ იყო წლები, როდესაც რთველი იყო ჩვენთვის, ასე ვთქვათ, თავსატეხი, ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ მიდიოდა ეს ყველაფერი. დღეს ჩვენ ეს რეალობა დაგვიდგა, რომ რთველი არის ჩვენთვის სიხარული. იმიტომ რომ ყურძნის ფასი იწყება სადღაც 80 თეთრიდან და ჯიშების მიხედვით, ზონების მიხედვით შარშან იცით რომ 3 ლარამდე ავიდა. ანუ ეს არის დაახლოებით 280 მილიონი ლარის მარტო რეგისტრირებული თანხა შემოვიდა კახეთში ყურძნის დამზადებიდან. ეხლა ჩვენ რო ავიღოთ აი 6 თვის სტატისტიკა 2019 წლის საქართველოსდან დაახლოებით 40 მილიონ 500.000 ბოთლი ღვინო გავიდა, 6%-იანი ზრდა გვაქვს. 100 მილიონი თითქმის ამერიკული დოლარის ღირებულების არის ეს, აქაც 9%-იანი ზრდა გვაქვს. 44 ქვეყანა არის ქართული ღვინის, ასე ვთქვათ, ბაზარი დღეს. 44 ქვეყანა.
პირველი ხუთეული ესე გამოიყურება ამ 6 თვის მონაცემებით. ამ 54 რაღაცა მილიონიდან 25.5 მილიონი გაიყიდა რუსეთის ბაზარზე. მეორე არის უკრაინის ბაზარი, სადღაც დაახლოებით 3.700.000. ჩინეთის ბაზარი 3.500.000 და ნუ ცოტა მეტი. თქვათ იგივე ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარი რო ავიღოთ, იქ სადღაც 350.000 და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მოცემულობაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართული ღვინო თავის ხარისხობრივი მაჩვენებლით გაიზარდა, უამრავი რამე გაკეთდა და კეთდება ბაზრების დივერსიფიკაციისათვის. მაგრამ არსებობს ეს ბუნებრივი ბაზარი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში არის ჩამოყალიბებული და ამ ბაზრის რა თქმა უნდა კახეთში გრძნობენ თუ არა საფრთხეებს და რა პრობლემები იქნება. ცოტა დრო გვაქვს, მინდა რომ აი ეს ნაწილი მინდა რომ მოსახლეობამაც გაიგოს. რა თქმა უნდა გრძნობენ და ძალიან მწვავედ და მკაფიოდ გრძნობენ. ემბარგო შეიძლება იყოს დამღუპელი საერთოდ ქართული მევენახეობისათვის. ეს იქნება ძალიან დიდი ჩავარდნა. როდის ამოვალთ ჩვენ ამ ჩავარდნიდან? გეთანხმებით, რომ მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ის რაც ჩვენზეც არ არის დამოკიდებული, ისიც კი გავაკეთოთ, რომ ოღონდ ეს ბაზარიც დავკარგოთ. დღეს დგას თქვენ ყოველთვის მეუბნებით, რომ არ მინდა პოლიტიკაში, მაგრამ სვავთ ისეთ კითხვებს, რომ იმიტომ კითხოთ, იყო თუ არა რაიმე შეფერხებები, იყო თუ არა რაიმე ფაქტები ამასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ამ ემბარგოს უკან ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ დგას ხოლმე როგორც წესი პოლიტიკური გადაწყვეტილებები. ამიტომ ჩვენ ნუ გავაკეთებთ იმას, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებები დავაჩქაროთ. იმიტომ რომ იმ გინებით, იმ აღვირახსნილი, ასე ვთქვათ, ყოველგვარ ზღვარს გადასული ადამიანობის ყოველგვარ ჩარჩოებიდან გადასული ქცევებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პოლიტიკურ არ მეკითხებით. ჩვენ ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ასე ვთქვათ, გვინდა რომ დავაჩქაროთ. ესეთ შთაბეჭდილება რჩება. ჩვენ არ გვაინტერესებს იმ ადამიანის ბედი, რომელმაც ბიზნესი შექმნა და გამართა. გაქვთ თუ არა ინფორმაცია? ეხლა გეტყვით პრობლემა ამ დრომდე. გეტყვით ეხლა, ანუ გაჩნდა მოსახლეობაში და ფერმერებში და მევენახეებში ეს შიში. რომ მოხდება თუ არა, იქ თავარი კითხვები სწორედ ეს იყო. ეს პოლიტიკა, რომელმაც ჩვენ ბიზნესი გაგვამართინა, დადგება თუ არა, ასე ვთქვათ, პროვოკაციული პოლიტიკური განცხადებების შედეგად დარტყმის ქვეშ. აი ეს იყო მთავარი ლეიტმოტივი. თორე იმ ხალხმა ძალიან კარგად იცის, მთავრობამ ამაზე პასუხი იყო ის, რომ ჩვენ გავაკეთებთ მაქსიმუმს, რომ მოხდეს ქვეყანაში სტაბილიზაცია და ესეთი უპასუხისმგებლო პოლიტიკა არ გახდეს ეკონომიკის ჩამოშლის ერთ-ერთი მიზეზი და საფუძველი. ეს თავრობის ვალდებულება, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთხელ გამოვიყენო უკაცრავად თქვენი ეთერი და ვთქვათ, რომ თავრობასთან ერთად თვითონ ჩვენთანაც უნდა გვესმოდეს, რომ განცხადებები განსაკუთრებით მედიით, პოლიტიკური შინაარსის განცხადებები მოქმედებს სწორედ იმ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებაზე, რომელიც ჩვენ ყოველთვის გვაზიანებს და აი ესე ძიმე მდგომარეობაში გვაქცევს. ეს ის ეთერი და მედია საშუალება არის, სადაც შეგიძლიათ ისაუბროთ სწორედ ბიზნესზე და ეკონომიკაზე და პოლიტიკასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვფიქსირებ, რომ მე ბევრ რაღაცას შეიძლება გეთანხმებით, მაგრამ ამ ეთერში არ შემოვალ თქვენთან დისკუსიაში. ირაკლი ხადაგიშვილს, კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში და მასთან ერთად ვასრულებთ დღევანდელ ეთერს. ხვალ დილამდე გემშვიდობით, ბედნიერ დღეს გისურვებთ, წინ საქმის კურსის ეთერები გველდება და გამოდიმედ განახლებადი სიახლეები ჩვენს ვებგვერდზე ბიემ.lg.